BMG დილა მშვიდობისა ყველას, ეს 24 ივლისი და ჩვენი საქმიანი დილა, BMG სახელით მოგესალმებით ყველას, ჩემო საქმიანებო და წარმატებულ ვარაქიან დღეს გისურვებთ ყველას. სწორედ მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში უამრავი ქვეყანაა, შეერთებული შტატების ჩათვლით, რომელიც ლეგალურად მაცხოვრებელ უცხოელებს აძლევენ საშუალებას შანსს უბრალოდ მიიღონ ქვეყნის პასპორტი, მის წინაშე შესრულებული ვალდებულებების პირობებში საუბარია ინვესტიცია, მსხვილი ბიზნესის დაწყება, უძრავი ქონების შეძენა და ასე შემდეგ. სოფლიოში რეალურად მხოლოდ 10 ქვეყანაა, რომელიც საკუთარი ქვეყნის პასპორტებს ყიდის, ოფიციალურად ყიდის. აი მაგალითად, პასპორტის შეძენა შეგიძლიათ ავსტრიაში. ის დაახლოებით 23 მილიონი დოლარის ინვესტიცია დაგიждდებათ, პლუს მინუს. კიპრზე 2 მილიონი 400,000 დოლარის ინვესტიცია არის გასაკეთებელი. თურქეთში 1 მილიონი დოლარი, მალტაზე 65,000 დოლარით მეტი, ვიდრე თურქეთის ფასი, ანუ 1,65,000 გადახდა მოკიდე. პაპუა პასპორტებს ყიდიან თქვენთვის ძალიან ცნობილ ვანუატუზე 226,000 დოლარად, გრენადაზე 208,000 დოლარად, სენტ-კიტზე და ნევისზე 150,000 დოლარად, დომინიკის რესპუბლიკაში 100,000 დოლარად და სულ ახლახანს უმასპინძლეთ კიდეთ ანტიგუა ბარბუდას პრემიერ-მინისტრს თუ არ ვწდები, იქ პასპორტს 100,000 დოლარად იღებთ. ცხადია ხა ამ ქვეყნებში სხვადასხვა პირობებია, ავსტრია მაგალითად იყენებს პირობად, რომ აპლიკანტმა ეროვნულ ეკონომიკაში ინვესტირება აქტიურად მოახდინოს და ამიტომაც არის ეს ამბავი საკმაოდ ძვირი, რომ მათ უღირდეთ მოქალაქეობის გაცემა. თურქეთში შეგიძლიათ მოთხოვნილი მილიონი და საქართველოში ისაც ეს მილიონი აქვს, არის ძალიან ბევრი და მიჭკიტინებენ ახლა ძალითვალი ძეზეურად ლოგინიდან. მოკლედ თურქეთში შეგიძლიათ უძრავ ქონებაში დააბანდოთ, ან სულაც ადგილობრივ თურქულ ბანკში დეპოზიტზე განათავსოთ, ოღონდ დეპოზიტის შემთხვევაში საუბარია უკვე 3 მილიონზე და მინიმუმ 3 წლით უნდა იყოს თქვენივე ანგარიშზე, თუმცა დადეპოზიტებული თურქულ ბანკში. იდეაში ამათეულიდან 8 ქვეყანა სავალუტო ფონდის მიერ შეფასებულია როგორც ოფშორული ქვეყნები და უმრავლესობა ესეთი შეძლებული საფორბსი ადამიანების ამას იმიტომ კი არ აკეთებს, რომ მეორე პასპორტი მიიღონ, არამედ ცდილობენ და გამოსდით კიდეც თავი არიდონ გადასახადების გადახდას. ნუ ცხადია არის ნაწილი, რომელიც ამ ხერხით თავს არიდებს სამშობლოში მიმდინარე მოვლენებს თავი დააღწიოს, თუმცა არის კიდევ ერთი მიზეზი, რომ დიდრები პასპორტს ყიდულობენ შემდეგი მიზეზით. თქვენ თუ კი უკვე გაქვთ იახტა, ორი თვითმფრინავი, შემდეგი შენაძენი მალტის პასპორტია, ესეთი ფრთოსანი ფრაზაც არსებობს და ასე ამბობენ და რეალურად ეს მარიაჟის ნაწილია და ტრაბახის. თუ რეალურად სხვა, ანუ ამაზე დავივლით კიდევ წყაროებს, რომ მომავალში უკეთესად გავშალოთ თემა, თუმცა ამ პასპორტებთან დაკავშირებით და შესაძლებლობებს რეალურად თქვენ დამატებით უკვე ჩვენს ვებგვერდზე BMG-ზე იხილავთ. პასპორტს აქ ვერ იყიდით. ამ მიმართულებით აქცენტირება, ანუ რა შეღავათები ან წახალისება ექნება ინვესტორს საქართველოსთვის, ეს ნამეტავად უცხოხილია. ამაზე ბევრს არავინ არ ფიქრობს, გარდა იმისა, რომ ვამბობთ, რომ ზოგადად კარგი სიტუაციაა, დაბალი გადასახადებია, რეგისტრირება სწრაფად ხდება და ამდაგვარი, მაგრამ ერთი რეიტინგი, რომელშიც საქართველოს დედაქალაქმა თბილისმა ამოყო თავი, მეორე წელია ნიუ-იორკი მსოფლიოს ყველაზე ჭკვიან ქალაქად სახელდება Motion Index-ის მიხედვით. სიაში მეორე და მესამე პოზიციებს უკვე ლონდონი და პარიზი ენაწილებენ. რეიტინგში მსოფლიოს 80 ქვეყნის 165 ქალაქის მონაცემია გაანალიზებული. შემდეგი ინდიკატორების მიხედვით ადამიანური კაპიტალი, ანუ ტალანტების მოზიდვა, განვითარება და შენარჩუნება, სოციალური ინტეგრაცია, კონსენსუსი ქალაქში მცხოვრებ სხვადასხვა ჯგუფებს შორის,
ეკონომიკური განვითარება, სატრანსპორტო და ეკოლოგიური განვითარება, урბანული დაგეგმარება, ლონდონმა საუკეთესო შედეგი ადამიანური კაპიტალის კრიტერიუმში მიიღო, მიზეზი კი ქალაქში პრესტიჟული უნივერსიტეტების და ცენტრების რაოდენობაა. პარიზის დაწინაურება კი ქალაქში განვითარებულმა ტრანსპორტმა, კერძოდ მეტრომ და მოსახლეობაზე მორგებულმა ველო ბილიკებმა გამოიწვია. ერთი პეკინზე გაისეირნონ ჩვენთან ერთად ველო ბილიკზე, თავიც და ბოლოს მარტივად რო ჩანს. თბილისის საუკეთესო შემდეგი გარემოს კრიტერიუმში აქვს. 39 ადგილი ავიღეთ. ყველაზე ცუდი урბანულ დაგეგმარებაში მაინც 130 ადგილია. თბილისის 104 ადგილზეა ეკონომიკის კრიტერიუმში, ადამიანური კაპიტალის კრიტერიუმში 125 ადგილზე ვართ. ტექნოლოგიების კრიტერიუმში კი 108-ზე. რეიტინგში ბოლო ადგილები პაკისტანის, ნიგერიისა და ინდოეთის ქალაქებმა დაიკავეს. და რეალურად ესე იკვრება motion index-ის რეიტინგი, რომელზეც როგორც გითხარით, მთავარი ინდიკატორი მაინც არის ადამიანური კაპიტალის, მოზიდვა და შენარჩუნება. საუბარია, რომ ტალანტების მოზიდვა, განვითარება და შენარჩუნება. მათ ეთყობა არიციან, როგორ ვიზიდავთ ჩვენ ტალანტებს მთავრობაში, რა სიხშირით ვიზიდავთ ამ ტალანტებს მთავრობაში, თორე უმალ motion index-ში ყველა სხვა კრიტერიუმს, მათ შორის урბანულსაც დავივიწყებდით და პირდაპირ პირველ ადგილს მოგვანიჭებდნენ. კარგი. ლეგენდის წასვლა, ტექტონიკური ცვლილებები და მიწისძვრა მსოფლიო ავტოინდუსტრიაში. ესეთ შეფასებები ვნახებ Fiat Chrysler-ის და Ferrari-ის შეფის ხელმძღვანელის Sergio Marchionne's წასვლის შემდეგ კომპანიიდან, კაცო, ჯამთელად არის, კომპანიიდან წავიდა. რეალურად ამ ყველაფრის ოფიციალური მიზეზი არის პოსტოპერაციული გართულებები. მარკიონემ ამბობენ მოიტეხა ხელი და საკმაოდ რთული გართულებები ჰქონდა, როგორც მედია ამას წერს, თუმცა მენეჯერი, რომელიც სასწაული მოახდინა და ამერიკული და იტალიური კომპანიების გაერთიანება შეძლო ავტოინდუსტრიის ოფიციალურ გურუთ და გამორჩეულ მენეჯერად მიიჩნეოდა. იგი 2004 წლიდან ხელმძღვანელობდა Fiat-ს კვირაში 7 დღე დღესასწაულების და სადაგი დღეების გარეშე. და სწორედ მის ესეთ წასვლას საკმაოდ მძიმე გამოხმაურება ჰპოვა. საქართველოში კი ამ და სხვა მანქანების საწვავზე ფასები ექსტრემალურად მაღალია. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი ფიქრობს, რომ აქციზის კორექციის და გადასახადის შემცირების შემთხვევაში შესაძლებელია ფასმა დაიწიოს, რადგან ბიზნესის გაერთიანება სწორედ აქ ხედავს ყველაზე დიდ რეზერვს. ისე მაინც შეგახსენებთ, რომ 2004 წლიდან 2017-მდე ბენზინის ტიპის საწვავზე აქციზის გადასახადი 1 ტონაზე 250 ლარს შეადგენდა და დიზელზე 150-ს, ხოლო შარშან პირველი იანვრიდან ეს გადასახადი გაორმაგდა, გახდა 500 ლარი და დიზელის შემთხვევაში კიდევ უფრო გაიზარდა. და გახდა 400 ლარი. შემდეგ საცალო ქსელში საწვავი 20-25 თეთრითაც გაზვირდა, თუმცა ის პერიოდულად იკლებს და იმატებს სხვადასხვა მიზეზებით. თუმცა გავწიოთ ყველაფერი გვერდზე, ჩემი პირადი და უპირობო მხარდაჭერა პრემიერ-მინისტრის და ეკონომიკის სამინისტროს ინიციატივას, რათა მოხდეს იმპორტირებული საწვავის სრულად გადაყვანა 2019 წლის იანვრიდან ევროსტანდარტებზე და ხარისხზე, რაც გამორიცხავს შესაძლებლობას, რომ ევროპული საწვავი, რომელიც რეალურად თურქმენული ან რუსულია, რაც საქართველოში შემოდის, შემოგვასაღონ როგორც ლამის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, რომელიც აჯანსაღებს გარემოს. და იმედი მაქვს პრემიერ-მინისტრი სითამამით აღასრულებს ამ დანაპირებს და დროულად განახორციელებს იმ ცვლილებებს, რის შემდეგაც უკვე ნამდვილად შეიძლება დაიწყოს ფიქრი, რამდენად აქვს საქართველოს ბიუჯეტს იმის ფუფუნება, რომ შეელიოს გაზრდილ აქციზებს, რომელიც თავის დროზე ყოველგვარი ზედმეტი გაფრთხილების გარეშე საახალწლო საჩუქრად უძღვნეს თოვლის ბაბუასგან და მისი ირმებისგან მთელ ბიზნეს ინდუსტრიას. აი დღევანდელ ფასებს რაც შეეხება ეს ხშირად აინტერესებს BMG-ს მიმდევრებს, რა ხდება მსოფლიოში ფასებთან მიმართებაში და როგორ შეიძლება ამის შედარება დადარება საქართველოსთან მსოფლიოში. 1 ლიტრი ბენზინის საშუალო ფასი $1.17. ეს არის საშუალო ფასი. $1.17. სხვადასხვა ქვეყნებში ბენზინის ფასს პორტალი Global Petrol Prices და თუ გეზარებათ მისი მოძებნა BMG წაიკითხე და იქ ყველაფერს ნახავს, ასევე ძალიან ბევრი რეიტინგია ნავთობპროდუქტებთან დაკავშირებით Forbes-ზე. მოკლედ, ყველაზე იაფი ბენზინი მსოფლიოში ვენესუელაშია.
ნუ გაიქცევით ახლა ვენესუელაშია იგი 1/100 ცენტი ღირს. ამავე პორტალის ინფორმაციით საქართველოში ფასი საშუალოზე დაბალია და ქვეყანა 50 ადგილს იკავებს ბენზინის საშუალო ფასით და საქართველოს ფასი დოლართან შედარებით 98 ცენტი. აღნიშნული მონაცემები მიმდინარე წლის 9 აპრილიდან 16 ივლისის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. 9 აპრილიდან 16 ივლისის პერიოდი და ამ პერიოდში საქართველოში ბენზინის საშუალო ფასი ლარებში რო გადავიყვანოთ 2 ლარი და 23 თეთრიდან 2 ლარი და 51 თეთრამდე მერყეობს. და ამავე პერიოდში სოფლიო ბენზინის საშუალო ფასი 3 ლარი და 88 თეთრი იყო. 3 ლარი და 88 თეთრი. საქართველოში მაქსიმალური 2 და 51 დაფიქსირდა. საქართველოს მონაცემები აღებულია როგორც ოფიციალური სახელმწიფო უწყებებიდან, ასევე კერძო კომპანიებიდან. და მაშასე ქვეყნების ათეული, სადაც საწვავი ყველაზე იაფია. ვენესუელა გითხარით, აღარ დავასახელებ მას. რა ღირს ბენზინი ვენესუელაში? ირანი 27 ცენტი litrზე, სუდანი 34 ცენტი litrზე, სუდანი მესამე ადგილზეა, ქუვეითი 35 ცენტი litrზე, ეკვადორი 39 ცენტი, ნიგერია 42 ცენტი, თურქმენეთი თითქმის ლარი ღირს 43 ცენტი litrზე, ეგვიპტეში 53 ცენტი, ყაზახეთში 52 ცენტი, ბაჰრეინში ბენზინს 53 ცენტად შეიძლება. სოფლიოში ყველაზე ძვირი საწვავი სოფლიოში არის ისლანდიაში და ის litrზე საშუალოდ 2 დოლარი და 13 ცენტი, ანუ 5 ლარსაც აჭარბებს. 2 დოლარად და 12 ცენტად შესაძლებელია აი ესეთი ძვირი ღირს ბენზინის შეძენა. ჰონკონგში, ნორვეგიაში 2 დოლარზე იაფად ბენზინს ვერ ნახავთ. ყველაზე ძვირად ღირებული საწვავის მქონე ქვეყნების ხუთეულში საბერძნეთი შედის, სადაც საწვავი $1 და 85 ცენტი ღირს და ასევე წეღან თქვენთვის კარგად ნაცნობი ბარბადოსიც, სადაც ასევე 2 დოლარს აღწევს ნავთობის ფასი. ნავთობის არა, ბენზინის. ესეთი ამბავია, ამ ყველაფერს დეტალიზაციას აუცილებლად ნახავთ დღეს უკვე BMG-ზე. ამასობაში მეზობელი ქვეყნის უმსხვილესი ნავთობკომპანია, სახელმწიფო კომპანია, რომელიც არც საქართველოში უჩივის იდეაში მასშტაბებს, ახალ სივრცეებს იღებს და იპყრობს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული გაზსადენები კომპანია SOCAR Georgia Gas. პირდაპირ მიყიდვის წესით გადაეცა მთავრობის განკარგულების მიხედვით გაზსადენებში SOCAR Georgia Gas-მა 21,300,000 ლარი უნდა გადაიხადოს და აქედან 8,5 მილიონი ხელშეკრულების გაფორმებიდან 36 თვეში, დანარჩენი თანხა კი 48 თვეში. გაზსადენებია კასპიის, ზუგდიდის, ახმეტის, გარდაბნის, ზესტაფონის, ოზურგეთის და ონის მუნიციპალიტეტებში. ეს არის ჩამონათვალი, რომელიც SOCAR-მა მიიღო და რომელთა ჯამური სიგრძე რამდენიმე ათეული კილომეტრია. ასევე აზერბაიჯანის თემაზე და ამ ინფორმაციას GBC ავრცელებს, აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკმა უკვე ოფიციალურად მიმართა საქართველოს ეროვნულ ბანკს ლიკვიდაციისთვის, ამიტომაც არ მოხვდნენ ისინი Forbes Bankeris რეიტინგებში და ჩვენ მხოლოდ 15 ბანკის, მათი მენეჯერების და აქციონერების შესახებ მოგაწოდეთ ინფორმაცია. მანამდე კი აზერბაიჯანის განვითარების ბანკი თვით ლიკვიდაციის რეჟიმში იყო. რამდენიმე თვის განმავლობაში პორტფელს თავად მართავდა. ბანკის ცნობით ამ დროისთვის დასაფარი 100,000 ლარის სესხებიღა არის დარჩენილი და ანგარიშებზე კლიენტის მოუკითხავი სახსრებია. მიაკითხეთ თუ ვინმეს გესმით, რომ იქ რაღაცა გქონდათ. მოკლედ, ეროვნული ბანკის ლიკვიდატორის დანიშვნამდე გასასხვისებელი პორტფელისთვის კონტრაქტორი ბანკიც თავად აარჩიეს და ძირითადი ვალდებულებებიც გაისტუმრეს, ჩემო ბატონო. გაისტუმრეს და მათ შორის აქციონერების და მათ შორის ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილისთვის დაარსებული ვალი, უბრალოდ ვანო ჩხარტიშვილის ოჯახისთვის იქ იყო საუბარი 3 მილიონ ლარამდე ოფიციალური ვალი. ბანკში როინ ცაციაშვილის მისვლამდე აქციონერები აქტივის გაყიდვის ვარიანტებსაც განიხილავდნენ და მათ შორის იყო ვარიანტი, რომ ეს ყველაფერი გაყიდულიყო ჩინურ CEFC-ზე, რომელსაც ფოთშის თიშში 24,5 მილიონ ლარზე მეტი აქვს გადახდილი და მმართველობის 3 წლიან პერიოდში ასევე საუბარია 150 მილიონიან ინვესტიციაზე, საიდანაც 50 მილიონი სწორედ აქ უნდა ჩაიდოს. აზერბაიჯანულ ბანკს საქართველოში საქმიანობას უახლოეს მომავალში 11
წელი შეუსრულდა, არა, შეუსრულდებოდა. აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის ლიკვიდაციის პროცესის დასრულების შემდეგ საქართველოში სულ როგორც გითხარით, მოქმედი 15 ბანკი რჩება, საერთო აქტივები 35.5 მილიარდ ლარს აჭარბებს, კაპიტალი 5 მილიარდიანი საბანკო სექტორი ყველაზე ძვირად დაქირავებულ მენეჯერებს უყრის თავს. ძაღლმა კონკურენციამ თამაშის წესები მარტივად დაადგინა, დამფუძნებელები კარგ მენეჯერებს ერთმანეთს ხელიდან სტაცებენ და მათ გადაბირებასაც არ ერიდებიან. საქართველოს ბაზარი ერთგვარად უჩვეულოა ცოტა ეს ტრანსფერებისთვის და ეროვნული ბანკის ტოპ ზედამხედველი ოთარ ნადარაია TBC-ის მენეჯმენტშია. სების მთავარი რეგულატორი მურთაზ კიკორიაკი საქართველოს ბანკის CEO იყო და ეხლა ეროვნულ ბანკში ერთ-ერთ მოწინავე პოზიციაზეა, იგი ვიცე-პრეზიდენტია. სხვათა შორის ჯერ ისევ 16 ბანკის აქციების მფლობელი მენეჯერები მხოლოდ 4 ბანკს ყავს. ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი მელაშვილი და ოთარ ნადარაიასთან და მურთაზ კიკორიასთან ერთად მინდა გიორგისაც გამორჩეულად წარმატებები უსურვო საქართველოს ბანკში გადაბარგდა. მოკლედ 29-ვე სახელი და გვარი თუ გაინტერესებთ Forbes-ის ბოლო ნომერს გაეცანით Forbes Bankers. ან ჩვენ ვებგვერდს Forbes-ის ყველაფერს ნახავთ, ლიდერების სახელები და გვარები, მათ მფლობელობაში არსებული აქციების მოცულობების და მისი ღირებულებების შესახებ კი Forbes-ის ვიდეო კოლაჟით შეგიძლიათ დათქმეთ. Forbes Bankers 200-მდე რეიტინგს Facebook გვერდზე ეტაპობრივად სხვადასხვა თემებზე დაინტერესებული მკითხვები აუცილებლად ნახავდნენ. კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეო და რეიტინგები გელით, რომელზეც უკვე ამოიქოქა სრულად Forbes Georgia და ქართულ რეიტინგებს თითქმის ყველა გამოცემაში ინდუსტრიების და სექტორების მიხედვით შემოგთავაზებთ. ის რაც გელოდებათ მომდევნო 3 საათის განმავლობაში არ უნდა გამოტოვოთ. ძალიან საინტერესო საქმიანი დილის ეთერი გელიწია. 24 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ თამარ ქავთარაძე, ნათია ფარეხელაშვილი, გოგა მელიქიძე, ოთარ შარიქაძე, ნინი ლონგურაშვილის სტუმარი გიორგი არსოშვილი იქნება. მას პინძლობთ ზაზა ფაჩულიას. დილა საქმიანია TV პირველზე. პრივატიზაციიდან ბიუჯეტმა 63.5 მილიონი მიიღო, რაც წინასწარი გეგმის 229%-იანი გადაჭარბებაა. საქმნახშირის სამმა ხელმძღვანელმა პირმა თანამდებობა დატოვა, თან ისე დატოვა, რომ გამოძიება ჯერ არც დასრულებულა. ორბელიანის მოედნის მშრალი ხიდისა და მიმდებარე ტერიტორიების რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში თბილისის განვითარების ფონდი დამატებით 11 მილიონ ლარზე გამარტივებული შესყიდვის უფლებას ითხოვს. აჭარის მთავრობაში ცვლილებებია, ახალ ხელმძღვანელთან ერთად შეიცვლებიან მინისტრებიც. ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძემ მინისტრები პირველივე სამუშაო დღეს წარადგინა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ჯაბა ფუტკარაძე უხელმძღვანელებს. ჯაბა ფუტკარაძე ვარშავის უნივერსიტეტის დოქტორანტია ეკონომიკის მიმართულებით და ასევე ლესტერის უნივერსიტეტის მაგისტრი ფინანსური ეკონომიკის მიმართულებით. ბოლო დროს ჯაბა მუშაობდა წამყვან საერთაშორისო აუდიტორულ
კომპანიაში ხელმძღვანელ თანამდებობაზე და იგი სერტიფიცირებული ფინანსური ანალიტიკოსი გახლავთ. სოფლის მეურნეობის მინისტრის თანამდებობაზე, როგორც მოგახსენეთ, ტიტე აროშიძემ დაიწყო მუშაობა. ის დღემდე როგორც საჯარო ისე არასამთავრობო სექტორში მოღვაწეობდა და ბოლო დროს აჭარის სტრატეგიული განვითარების კვლევის შეფასებებზე და სოფლად ადგილობრივი პოტენციალის ოპტიმიზაციის კუთხით შრომობდა. განახლებულ სამთავრობო გუნდში მინისტრების თანამდებობები აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა ინგა შამილიშვილმა, ასევე აჭარის ჯანდაცვის მინისტრმა ზაალ მიქელაძემ შეინარჩუნეს. არ თუ ინარჩუნებს, აფართოვებს თავის გავლენას და სრულად ყოვლისმომცველი ხდება DCFTA-ის მსგავსად ანა ლაპიაშვილი, რომელიც როგორც იქნა შემოუერთდა საქმიანი დილის გუნდს და დაამთავრებს ჩემს გაუთავებელ არ ვიცი უკვე რა ვთქვა, მონოპოლია არ ამაქვს, ეგ ვიცი ნამდვილად, მაგრამ დროებით შეგაწყვეტა. ყოველ შემთხვევაში ის რაც ახლა მოვიცავი ამ ჩემი პროლოგის სახით, იმედია ანა იქნება გადანაწილებული შენს არაჩვეულებრივ ყოლაში ბიზნესსა და ეკონომიკაზე. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სულ რამდენიმე წუთით ვითხოვ მათ ყურადღებას და ისევ დაგიბრუნებ შენ მაყურებლებთან ურთიერთობის შესაძლებლობას, თუმცა იქამდე ბიზნესი ახლებების დრო და რამდენიმე ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს ჩვენი მაყურებლებისათვის. საქართველოს 2018 წლის იანვარ-ივნისში სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსვლობებმა შეადგინა 5,646,659 ლარი, მათ შორის სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლები მიღებულია 5,821,911 ლარის მოცულობით, არაფინანსური აქტივების კლებით მიღებულმა შემოსავლებმა კი შეადგინა 63,520 ლარი. ფინანსური აქტივების კლებით მიღებულია 37,261 ლარი, ხოლო ვალდებულებების ზრდით 526,035 ლარი. საშემოსავლო გადასახადის 6 თვის საპროგნოზო მოცულობა 1,494,000 ლარია. ფაქტიურად მიღებულია 1,425,648 ლარი, ანუ საპროგნოზო მოცულობის 100% შეადგენს ეს თანხა. მოგების გადასახადის სახით მიღებული შემოსავლების მოცულობამ კი შეადგინა 6 თვის საპროგნოზო მოცულობის 110,4%. გადასახადებმა ქონებაზე ჯამში 11,100 ლარი დააფიქსირა. გადასახადების საქონელსა და მომსახურებაზე 6 თვის საპროგნოზო მოცულობით 2,711,000 ლარია და მიღებულმა შემოსავალმა 2,806,220 ლარი დააფიქსირა, რაც გეგმის 103,9%-ია. მათ შორის უნდა აღინიშნოს დამატებული ღირებულების გადასახადის 6 თვის საპროგნოზო მოცულობა, რომელიც 2,36,000 ლარს უტოლდება. ფაქტიურად მიღებულია 2,152,067 ლარი, ანუ ამ შემთხვევაშიც გადაჭარბება 105,7% ფიქსირდება. აქციზის სახით მიღებულმა შემოსავლებმა კი ჯამში შეადგინა 654,153 ლარი, რაც გეგმის 96,9%-ია. მიწის გაყიდვიდან მიღებული შემოსულობის 6 თვის საპროგნოზო მოცულობა არის 1,200 ლარი, ფაქტიურად მიღებულია 3,805 ლარი, ანუ საპროგნოზო მოცულობის 317% აღერიცხა აქაც. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა კი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ 2015-16 წლებში განხორციელებული შესყიდვების და შრომის ანაზღაურების შესაბამისობის აუდიტი ჩაატარა. ამის შედეგად გაირკვა, რომ 2015-16 წლებში შრომის ანაზღაურების მუხლით სულ გაწეულია 4,223,993 ლარის ხარჯი. მათ შორის თანამდებობრივმა სარგომ 2,900,000-ზე ოდნავ მეტი შეადგინა, პრემია იყო 1,397,300 ლარი და დანამატი 150,627 ლარი. საბჭოში არსებული საპენსიო პოლიტიკა არ არის სისტემურად დარეგულირებული და არ ატარებს ახალისების ფორმას. პრემიის გაცემის არსებულ პრაქტიკას კი თანამდებობრივი სარგოს ხასიათი აქვს. პრემიის გაცემის ბრძანებებში არ არის მითითებული პრემიის გაცემის მიზნობრიობა. საბჭოს მიერ გაცემული პრემიები ძირითადად თანამდებობრივი სარგოს და არა ახალისების ხასიათს ატარებს, ამბობენ აუდიტის სამსახურის ამ ანგარიშის ავტორები. აუდიტის სამსახური იუსტიციის საბჭოს რეკომენდაციით მიმართავს ამავე დროს, რომ შრომის ანაზღაურების სისტემის რაციონალურობის და გამჭვირვალობის უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანია საბჭომ განსაზღვროს საპრემიო პოლიტიკა, რომლის მიხედვითაც დადგინდება პრემიის გაცემის კრიტერიუმები და შემუშავდება შესაბამისად პრემიის გაცემის წესები.
21 წლამდე ფეხბურთელთა ნაკრებმა კი გადარიცხული 274,736 ლარის ბიუჯეტში უნდა დააბრუნოს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა აქაც ქართული ფეხბურთის განვითარებისათვის 2015-16 და 17 წლის 9 თვის გამოყოფილი საბიუჯეტო სახსრების ხარჯვის შესაბამისობის აუდიტი ჩაატარა და ამ აუდიტის შედეგად გამოვლინდა, რომ 21 წლამდე ფეხბურთელთა ევროპის ჩემპიონატზე UEFA-ს რეგულაციებით ევროპის ჩემპიონატის ნაკრებისათვის საკვალიფიკაციო გაასვლით მატჩებში, რომელიც გულისხმობს მგზავრობის, კვების და დაბინავების ხარჯების უზრუნველყოფას, UEFA-დან გამოყოფილი იყო 135,000 евро. ფეხბურთის ფედერაციას 5 გასვლითი მატჩის შესაბამისი ვალდებულებები უნდა დაეფინანსებინა. რეალურად კი წინასწარ გაწერილი მიზნით ერთ გასვლით მატჩში ფეხბურთის ფედერაციამ გაწია 82,809 ლარი. ხოლო 4 გასვლით მატჩში სამინისტროდან ფედერაციაში გადარიცხული საბიუჯეტო სახსრები შეადგენდა 322,320 ლარს. შესაბამისად, მათ გარკვეული თანხის დაბრუნება ბიუჯეტისათვის მოუხდებათ. საკნახშირის სამმა ხელმძღვანელმა პირმა კი თანამდებობა დატოვა. კომპანიის ინფორმაციით, წარმოების დირექტორმა გია ქარქაშაძემ, შახტის დირექტორმა აკაკი ახვლედიანმა და მთავარმა ინჟინერმა გიზო კირკიტაძემ თანამდებობები დატოვეს. საკნახშირში აცხადებენ, რომ გენერალურ დირექტორს მხოლოდ გარკვეული ტექნიკური სამუშაოები აქვს დასასრულებელი და ის პირველივე დღიდან მზად იყო, რომ თანამდებობა დაეთმო. რაც შეეხება სხვა მოთხოვნებს, ამაზე ჯერჯერობით კომპანიაში არ საუბრობენ. გაურკვეველია ტყიბულის შახტის დახურვის ან სახელმწიფოსათვის დაბრუნების თემაც. ტყიბულში მეშახტეთა საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა გუშინ. 16 ივლისს კი შეგახსენებთ მინდელის შახტაში მომხდარ შემთხვევას 4 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ორბელიანის მოედნის მშრალი ხიდის და მიმდებარე ტერიტორიების რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში თბილისის განვითარების ფონდი დამატებით 11 მილიონ ლარზე გამარტივებული შესყიდვის უფლებას ითხოვს. ფონდში ამბობენ, რომ 52 მილიონი ლარი, რომელიც გასულ წელს პროექტისათვის გამოიყო, საკმარისი არ აღმოჩნდა, რადგან შენობების მდგომარეობა იმაზე მძიმე იყო, ვიდრე წინასწარი შეფასებით ეს ჩანდა. განცხადში, რომელიც ფონდმა შესყიდვების სამსახურს გაუგზავნა, აღნიშნულია, რომ პრობლემები შეიქმნა როგორც მიწის ქვეშა გაყვანილობების, ასევე გრუნტისა და შენობების მდგრადობის კუთხით. თვითნებური ჩამოშლის გამო რამდენიმე ისტორიული შენობის დემონტაჟით საჭირო გახდა, რამაც დამატებითი პროექტირების აუცილებლობა გამოიწვია. გარდა ამისა, რამდენიმე სადარბაზოში გამოვლენილია ისტორიული მოხატულობის ფაქტი, რომელთა შენარჩუნებასაც დამატებითი სამუშაოები სჭირდება. ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია გასულ წელს დაიწყო და ის 52 მილიონიანი პროექტის ფარგლებში ხორციელდება. გამარტივებული შესყიდვის საშუალებით კი კომპანია ინსის გადაეცა. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო დუშეთის მუნიციპალიტეტში როშკა არხოტის საავტომობილო გზის რეაბილიტაციას ახორციელებს. BMG სამინისტროში განუმარტეს, რომ პროექტის ფარგლებში 28 კილომეტრიანი გზა მთლიანად გადაიჭრა და მაღალი გამოვლობის ავტომობილებს გადაადგილება უკვე შეუძლიათ. პროექტის მიმდინარეობას კი მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი შენგელიაც სტუმრობდა და ადგილზე გაეცნო. მშენებარე გზის დათვალიერების შემდეგ კი მან სამუშაო შეხვედრა ასევე მშენებელ კომპანიასთან გამართა და დეტალურად განიხილა პროექტის მიმდინარეობა. დღესაც მანქანით უკვე შესაძლებელია მაღალი გამოვლობის მანქანაზე მაქვს საუბარი იქ ჩასვლა. ეს ნიშნავს, რომ პირიქით ხევსურეთი დაკავშირებულია და თანხმობას გეპატიჟებით იქ. სააგენტო საწარმოო საქართველოში მხარდაჭერით ბორჯომში ახალი სასტუმრო შეპასე ძველი ბორჯომი გაიხსნა. ძველ ბორჯომში დამატებით 15 ახალი ოთახი იქნება და 12 ადამიანს დაასაქმებენ. პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა კი 410,000 ლარს შეადგენს. ძველი ბორჯომი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს პროგრამის საწარმოო საქართველოში ფარგლებში ფინანსური მხარდაჭერით სარგებლობს, რაც იმას ნიშნავს, რომ პირველი 2 წლის განმავლობაში სესხის პროცენტის თანადაფინანსებას პროექტი განახორციელებს. პროგრამას უკვე 59 ბენეფიციარი ჰყავს, რომელიც სამინისტროს სააგენტოს აწარმოო საქართველოში მხარდაჭერით სასტუმროს მშენებლობის დასრულებას და ინვენტარით აღჭურვას შეძლებს.
ქართული ღვინის პოპულარიზაციისათვის კი ღვინის ეროვნული სააგენტო 560,000 ლარის ოდენობით გამარტივებული შესყიდვის უფლებას ითხოვს. სააგენტოს გეგმის მიხედვით ქვეყნის შიგნით და მსოფლიოს 15-მდე ქვეყანაში მთელი რიგი ღონისძიებების გამართვა და მონაწილეობის მიღებაა დაგეგმილი, მათ შორის არის დეგუსტაციების, კონკურსების, კონფერენციების, გამოფენების და მედია კამპანიების, ასევე სარეკლამო რგოლების დამზადებაც. სააგენტოში მიიჩნევენ, რომ ღონისძიებების შინაარსი და სპეციფიკა შეუძლებელს ხდის შესყიდვის წინასწარ განსაზღვრას, რის გამოც საზოგადოებრივი საჭიროებებიდან გამომდინარე, მათ აუცილებლად მიაჩნიათ, რომ ეს პროცესი გამარტივებული შესყიდვით მოხდეს. თანხის ათვისება მიმდინარე წლის აგვისტოსიდან დეკემბრის ჩათვლით არის დაგეგმილი. გასულ წელთან შედარებით თხილის მწარმოებლები მიმდინარე წელს გაცილებით უკეთეს მოსავალს ელოდებიან. ფაროსანასა და სოკოვანი დაავადებების გამო შარშან 50% მოსავლისა ფაქტობრივად განადგურდა. წელს თხილის გადამამუშავებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი ალექსანდრე მოწერელი ამბობს, რომ ნედლეულის მხოლოდ 17%-ია დაზიანებული და როგორც თავად აღნიშნავს, მავნებლის აქტივობა არის საკმაოდ დაბალი, დაახლოებით 5-7%-ის ფარგლებში. აი, რაც შეეხება სოკოვან დაავადებებს, აქ უკეთესი მდგომარეობა, რადგან ბევრმა მწარმოებელმა გაითვალისწინა მდგომარეობა და შარშან თუ არ იყო უზრუნველყოფილი შეწამლითი სამუშაოები, წელს ეს პროცესი ფაქტობრივად სრულად არის ათვისებული. ახლა კიდევ ერთი ფერმერის ისტორია უნდა გაგაცნოთ. ჯონი სიმონია, რომელსაც აბაშაში საზამთრო მოჰყავს, ამბობს, რომ თურქულმა საზამთრომ ფერმერები ჩაძირა. ის აღნიშნავს, რომ ახლახან შემოვიდა საზამთრო, ნაწილი აგვისტოში უნდა შემოვიდეს, თუმცა თურქული საზამთრო ჯერ კიდევ ივნისის დასაწყისში გამოჩნდა და მაღაზიათა ქსელებში ის გაცილებით იაფად არის მყიდველისათვის შეთავაზებული, შესაბამისად კონკურენცია უჭირთ. მისი თქმით, მაშინ როდესაც სარეალიზაციო ქსელში თურქული საზამთროს ფასი არის 35 თეთრი, ადგილობრივი მწარმოებლისათვის პროდუქციის თვითღირებულება 40 თეთრია და ეს გაყიდვებში პრობლემებს უქმნით. ბიზნესი ახლებების პირველი ნაწილის შემდეგ კი ახლა დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვა მოვისმინოთ და ამასაც გიორგი გაგვაცნობს. $23 ივლისის ვაჭრობის შედეგად დოლარი კვლავ 2 ლარსა და 44 თეთრზეა. ეს ლარი დოლარის წყვილი ამ ნიშნულზე ბოლო 3 კვირის განმავლობაში სტაბილურად არის. ევროს ფასი 2 ლარი და 86 თეთრია. ამ შემთხვევაში ევროს შემთხვევაშია საუბარი 2 თეთრს მინიმალურად გადააჭარბა ცვლილება. ლირას შესაძენად 51 თეთრი დაგჭირდებათ, ხოლო ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 21 თეთრად ფასობს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის პირველ ნახევარში იანვარ-ივნისში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება 410 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 37.9 მილიონი ლარით 8.4%-ით ნაკლებია 2017 წლის პირველი ნახევრის მაჩვენებელზე. ცალკე აღებულ ივნისის თვეში ბანკების მოგება 50%-ით 48 მილიონი ლარით შემცირდა და 48 მილიონი ლარი შეადგინა. ივნისში ბანკების შემოსავლებმა 346 მილიონ ლარს გადააჭარბა, საიდანაც 274% შემოსავლებია, ხოლო 72 მილიონი ლარი არასაპროცენტო შემოსავლები. იანვარ-ივნისში ბანკებმა 55.9 მილიონი ლარის მოგების გადასახადი გადაიხადეს. სულ ეს არის მათთან დაკავშირებით. ახლა ამინდის პროგნოზი და ანა და შემდგომ უკვე ჩვენი პროლოგის ეპილოგური ნაწილი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გუშინდელთან შედარებით დღეს თბილა, გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დასავლეთ საქართველოში უნალიქოთ ჩაევრის დღე და აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭიქით. შესაძლოა იყოს სეტყვაც. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება 33 გრადუსი, ბათუმში 34 და ქობულეთში 34
34 გრადუსი. ფოთშიც 34 გრადუსს ვარაუდობენ მაქსიმალურ ტემპერატურას, ქუთაისში 35 და ზუგდიდში 34-ს. ოზურგეთში 36 გრადუსი იქნება, ონში 34, გორში 35, ცხინვალში 34 და მარნეულში 36. რუსთავშიც 36 გრადუსი ამოსაოდნელი, ახალციხეში კი მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში მხოლოდ 22, ბაკურიანში იწვიმებს კიდეც და 23 გრადუსია მაქსიმუმ ნავარაუდავი, ახალქალაქშიც მცირე წვიმას ელოდებიან და 26 გრადუსს, სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევარში იქნება მცირე ნალექი და აქ 24 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსაოდნელი, თელავშიც წვიმიანი დღე იქნება, ოღონდ მცირე ნალექით და 34 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე. აღმოსავლეთის ქარიც იქროლებს და მაქსიმუმ 36 გრადუსს მიაღწევს დღეს სიცხე. ანას მადლობა. ჩვენ ახლა დაპირებულ პაუზაზე გავალთ. შემოსავლები სჭირდება, თანაც შეიძლება მეტი BMG-ს და TV პირველს. რეკლამის დრო დადგება, მანამდე აუცილებლად ნახავთ საქმიანი დილის ანონსაც და სულ რამდენიმე წუთში უკვე ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად გავცემთ კითხვაზე პასუხს. რა შესაძლებლობა და პოტენციალი აქვს საქართველოში ფეხსაცმელების ჩანთების და აქსესუარების წარმოებას. ასეთი პირველად. სულ რამდენიმე წუთში გრძელდება საქმიანი დილა. 24 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ თამარ ქავთარაძე, ნათია ფარეხელაშვილი, გუგა მელიქიძე, ოთარ ჟარიქაძე, ნინი ლონგურაშვილის სტუმარი გიორგი არსოშვილი იქნება. მას პინძლობთ ზაზა ფაჩულიას. დილა საქმიანია TV პირველზე. რა შესაძლებლობა და პოტენციალი აქვს საქართველოში წარმოებულ ფეხსაცმელს, ჩანთებსა და აქსესუარებს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოო საქართველოში დაკვეთით საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიამ KPMG ფეხსაცმლის ჩანთებისა და აქსესუარების წარმოების სექტორში მათი საინვესტიციო შესაძლებლობების შესახებ ჩაატარა კვლევა, რომლის შედეგებით საკონსულტაციო კომპანიამ ფეხსაცმლის წარმოებულ კომპანიებს და საზოგადოებას გუშინ წარუდგინა. მოდით სიუჟეტი ვნახოთ, რა შეეხება ეს კვლევა, რა მონაცემები მიიღეს და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. საქართველოს ფეხსაცმლის წარმოების მრავალწლიანი ისტორია აქვს, რომელიც დღემდე წარმატებულად გრძელდება. საქართველოში წარმოებულ ფეხსაცმელებს, ჩანთებსა და აქსესუარებს ქვეყნის ფარგლებს გარეთაც იცნობენ. ამის ერთ-ერთი მაგალითი მინიმალისტური დიზაინის სპორტული კედების მწარმოებელი კომპანია Crostია. Crostისთან ერთად არანაკლებ წარმატებულია ჩანთების მწარმოებელი კომპანია გეფერინიც. სააგენტო აწარმოე საქართველოს დაკვეთით საკონსულტაციო კომპანია KPMG-მ კვლევა მოამზადა, რომლის მიხედვითაც საქართველოს ფეხსაცმლის ჩანთებისა და აქსესუარების წარმოების დიდი პოტენციალი აქვს. რამდენიმე საინტერესო უპირატესობა გამოიკვეთა. ერთ-ერთი ეს არის ისტორიული ცოდნა ზოგადად საქართველოში ამ კუთხით. საბჭოთა კავშირის დროს მოგეხსენებათ, ჩვენ გვქონდა ძალიან წარმატებული საფეიქრო ინდუსტრია წარმოების შესაბამისად. ამასთან ერთად ემატება ის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რაც ჩვენს გაგვაჩნია ევროკავშირთან, ჩინეთთან და მთლიანად 2.3 მილიარდიან ბაზართან. ეს აძლევს დამატებით სტიმულს ინვესტორებს, რომ გადმოიტანონ თავისი საწარმო აქ, ან უბრალოდ ახალი საწარმო გახსნან და აწარმოონ ჩანთები, ტყავის აქსესუარები და ფეხსაცმელები. კიდევ ერთი ეს არის ძალიან დაბალი კომუნალური გადასახადები, რაც ძალიან განსხვავდება ევროპის გადასახადებისგან, არის ბევრად დაბალი და ამასთან ერთად მუშახელის ხელფასები, რაც ასევე აღმოსავლეთ ევროპასთან და დასავლეთ ევროპასთან შედარებით ბევრად მცირე არის. კვლევაში ადგილობრივი ფეხსაცმლის ჩანთებისა და აქსესუარების ექსპორტის, იმპორტის, წარმოებისა და მოხმარების მაჩვენებლებსაც გაესვა ხაზი. კვლევის მიხედვით საქართველოში ამ მიმართულებით 2015 წლიდან 2017 წლამდე ამ პროდუქციის იმპორტი გაზრდილი, ხოლო ექსპორტი შემცირებულია. რაც შეეხება წარმოებასა და მოხმარებას 2016 წლის მონაცემებით წარმოება შემცირდა, ხოლო მოხმარება გაიზარდა. საინვესტიციო შემოთავაზება ძირითადად მოიცავს მიახლოებით, ანუ რა რაოდენობის პროდუქციის წარმოება არის შესაძლებელი და შემდეგ უკვე
ექსპორტზე გატანა. ეს ბუნებრივია გამოიწვევს იმას, რომ თუ ვინიცობა და მოხდა სიტყვაზე დაინტერესება ინვესტორების მხრიდან და აქ გაიხსნა ქარხნები, პირველ რიგში რა თქმა უნდა გამოიწვევს უმუშევრობის ზონის შემცირებას, ასევე პატარა კომპანიებს, ანუ ადგილობრივ ქართულ კომპანიებს შეეძლებათ ის, რომ გადამზადებული კადრი, რომელიც სიტყვაზე იმუშავებს გავს დიდ კორპორაციაში, ანუ მათთვის უფრო ხელმისაწვდომი იქნება მერე თუნდაც კვალიფიკაციური კადრის მოძებნა, ვიდრე რეალურად ჩვენ ეხლა რო გამოვიკვლიეთ ადგილობრივი კომპანიები, ანუ რეალურად ეხლა არის ეს პრობლემა. სოფლიოს და საქართველოს ბაზრის ანალიზის შემდგომ საკონსულტაციო კომპანია KPMG-მ სამი საინვესტიციო შეთავაზება მოამზადა იმ კომპანიებისთვის, რომლებიც ქართულ ბაზარზე სწორედ ტყავის და სპორტული ფეხსაცმლის სამგზავრო ჩანთების მიმართულებით მუშაობენ. საინვესტიციო შეთავაზება ფინანსურ მოდელს მოიცავს საწარმოსთვის, რომელიც წლის განმავლობაში 6-დან 8 მილიონამდე ერთეულ პროდუქტს აწარმოებს. ჩვენ ხედავთ პოტენციალს, წინაწელი დავასრულეთ 42%-იანის დით და შემდეგ წელსაც დაეკვინი გვაქვს 50%-იანის და უახლოეს მომავალს გეგმასაც შეეხება, ეს არის ის პოინტში ხსნით აგვისტოს-ვეში მაღაზიას და ასევე გვემატება დეკემბერში კიდევ ერთ სავაჭრო ცენტრში კიდევ ერთი მაღაზია. ესე რომ საქართველოში გვაქვს ძალიან დიდი გეგმები. როგორც სააგენტო აწარმოეს საქართველოს დირექტორი მიხეილ ხიდურელი ანონსებს, მიმდინარე წელს კიდევ ერთი კვლევა, კერძოდ ავტოსატრანსპორტო ნაწილების წარმოების შესახებაც ჩატარდება. ამასთან მისივე თქმით, წლის განმავლობაში საერთო ჯამში კიდევ 4 კვლევა ჩატარდება. და დაპირებული სტუმრიანობა საქმიან დილაში თამარ ქავთარაძე KPMG საქართველოს საკონსულტაციო დეპარტამენტის მენეჯერი გახლავთ, მე მას მივესალმები და ჩვენთან ერთად არის ნათია ფარეხელაშვილი, იგი აწარმოებს საქართველოს პორტფოლიო მენეჯერია, პორტფელის მენეჯერი ინვესტიციების მხარდაჭერის დეპარტამენტიდან. ნათია, თამარ. მოგესალმებით. როგორია დილით ადრე გაგვიძება და საქმიან დილაში ყოფნა? კარგია, მაგრამ დილით ადრე გაგვიძება დარწმუნებული ვარ, არ გიჭირ. რა ჩვენა კვლევა? მაგრამ კვლევამდე უფრო მეტად ისი რა მაინტერესებს, რატომ ეს ინდუსტრია წარმოუდგენელია, რომ კვლევას მიანდო, თუ ინდუსტრია ოდნავ მაინც არ იძლევა სიმპტომებს ინტერესისა და განსაკუთრებით ბიზნესის მიმართ. მე აქ არ მინდა რომ სახელმწიფო იყოს აქტიური მხარე, მაგრამ ფაქტია, რომ ეს მრავალწლიანი წარსულის მქონე ინდუსტრიამ ინტერესი დაიმსახურა. მე გაცილებით მეტის თქმა შემიძლია, ვიდრე სიუჟეტში იყო, ნათქვამი, წარმატებულ ქართულ ბრენდებზე, რომლებსაც აუტლეტები, პატარა აუტლეტები, მაგრამ ჯერჯერობით მაინც უკვე ლამის ჰონგ-კონგშიც აქვთ გახსნილი, მაგრამ ამაზე მოგვიანებით. დღეს მაინტერესებს ინდუსტრიასთან დაკავშირებით, რატო ჩათვალა აწარმოეს საქართველოს ეს ამბავი და მე უკვე მაინტერესებს KPMG-ის მიდგომები, როგორ გამოიკვლია ეს ამბავი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის ამ თემით. როგორც მოგახსენებათ, ექსპორტზე ორიენტირებული წარმოება ჩვენთვის წარმოადგენს ერთ-ერთ პრიორიტეტულ საინვესტიციო მიმართულებას, რატომ კონკრეტულად მსუბუქი მრეწველობის ეს დარგი. როგორც მოგახსენებათ, საქართველოს აქვს მდიდარი ისტორია საფეიქრო წარმოების მიმართულებით. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში არსებობდა ქარხნები, რომლებიც აწარმოებდა როგორც ტექსტილის პროდუქციას, ასევე ტყავის პროდუქციას. ჩვენ გვინდოდა დავსულიყავით იმ პროდუქტებამდე, რომლებსაც ექნებოდა ყველაზე კარგი შესაძლებლობა DCFTA-ის უპირატესობების გამოყენების თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ჩვენმა გუნდმა გაანალიზა სხვადასხვა პროდუქტი და ეკონომიკური საქმიანობა და მივედით დასკვნამდემ, რომ სწორედ ამ პროდუქტებს აქვს კარგი შესაძლებლობა, რომ მოხდეს წარმოება საქართველოში და ექსპორტზე იქნას გატანილი ევროკავშირში და ასევე სხვა მნიშვნელოვან რეგიონებში, სადაც იზრდება მოთხოვნა მსგავსი ტიპის პროდუქტებზე. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ როგორც მოგეხსენებათ, DCFTA-ის და ასევე სხვა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებები აწესებს გარკვეულ კრიტერიუმებს პროდუქციის წარმოშობასთან დაკავშირებით, კერძოდ კი რომ დაკმაყოფილდეს მოთხოვნა და დაერქვას პროდუქტს, რომ წარმოებულია საქართველოში, უნდა შესრულდეს გარკვეული კრიტერიუმები. აღმოჩნდა, რომ ფეხსაცმელების და ჩანთების პროდუქტების შემთხვევაში ეს უფრო იყო გაცილებით მარტივი, კერძოდ კი კრიტერიუმების მიხედვით არ არის დაწესებული შეზღუდვა იმპორტირებული მასალის გამოყენებასთან დაკავშირებით. ფეხსაცმელების მაგალითზე ვიტყვი, რომ თავარია არ მოხდეს ესე ვთქვათ მზაანაწილების საქართველოში აწყობა, მაგრამ თუ დავუშვათ იმპორტირებული ტყავი ან ტექსტილის ნაჭერი შემოვა, აქ დაიჭრება მასალა და შემდგომ შეიკერება პროდუქტი, შესაძლებელია რომ პროდუქტმა მიიღოს პრეფერენციული წარმოშობის სერტიფიკატი, ეგრეთ წოდებული ევრო 1 და შემდგომ ტარიფის გარეშე გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. ამასთან ერთად ჩვენ
ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტი, რომ ფეხსაცმელების და ჩანთების პროდუქტებზე ზოგადად არის მაღალი იმპორტის გადასახადი დაწესებული იმ სამომხმარებლო ბაზრებზე, სადაც იზრდება მოთხოვნა აღნიშნულ პროდუქტებზე. მაგალითისთვის, ევროპისა და დსთ-ის ქვეყნებში დაახლოებით ადის ფეხსაცმელების შემთხვევაში იმპორტის გადასახადი მაქსიმუმ 17-დან 30%-მდე, ხოლო ჩანთების შემთხვევაში 9.7-დან 20%-მდე. შესაბამისად, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებები 2.3 მილიარდიან ბაზართან, რაც იმ ფინანსურ და ფისკალურ ინცენტივებთან ერთად, რასაც საქართველოს მთავრობა სთავაზობს პოტენციურ ინვესტორებს, ქმნის ძალიან საინტერესო შესაძლებლობებს. სწორედ ამ ანალიზს დავხდენით, მანამ სანამ უშუალოდ საკონსულტაციო კომპანიას დაუკვეთავდით კვლევას. ზოგადად მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ჩვენ გაზაფხულზე უკვე დაწყებული ქონდა პოტენციურ ინვესტორებთან ამ თემის წარდგენა, უბრალოდ გაზაფხულზე ჩვენ დაგეგმილი ქონდა საინვესტიციო მისია ჩინეთში. იქიდან გამომდინარე, რომ უცხოელი ინვესტორებისთვის, რომლებსაც არანაირი ცოდნა არ აქვს საქართველოს ბაზრისა, მნიშვნელოვანია ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ მომზადებული რეპორტები, საინვესტიციო წინადადებები. ჩვენ გავაგზავნეთ მოთხოვნა საქართველოში ოპერირებად ტოპ საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიებთან და მოკვლევის შემდგომ უკვე გაიმარჯვა KPMG-მ და შემდგომ KPMG-მ დაიწყო პროცესი. რა იყო ამ შემთხვევაში კვლევის მთავარი თემა, რა კითხვაზე გინდოდათ პასუხის მიღება სანამ გადავალთ? ან მთავარი, როცა დავალება მიეცეთ, რომ კვლევა გვინდა, რა დაუკვეთეთ? საკონსულტაციო კომპანიას დაუკვეთეთ, რომ გაეკეთებინა აღნიშნული პროდუქტების წარმოების კუთხით მსოფლიოს და საქართველოს ბაზრის ანალიზი და შეერჩია ყველაზე მიმზიდველი 3 პროდუქტი, რომლის წარმოებასაც ექნებოდა ყველაზე მაღალი საინვესტიციო პოტენციალი. აქედან გამომდინარე, გააკეთა რა საკონსულტაციო კომპანიამ მსოფლიოს და საქართველოს ბაზრის ანალიზი. კომპანია დავიდა 3 პროდუქტზე. ეს არის ტყავის ფეხსაცმელი, ტექსტილის და ტყავის სწორად სპორტული ფეხსაცმელი და ასევე სამგზავრო ჩანთები, რასაც თაკო განიხილეთ. როგორ მიხვედით ამ შედეგამდე? რომ ნახოთ რა დაუკვეთეთ და მე რა მივიღეთ. რა ჩამოვიდა? და ეს KPMG-მ გააკეთა მიზეზი თუ რატო იქნა ავტორიტეტული KPMG შერჩეული ნათია მახსნა აწარმოეს საქართველოში სააგენტოს სახელით. ეხლა კი უკვე დრო არის რომ მოვსმინოთ თამარ ქავთარაძეს თაკო გისმენთ ყურადღებით. დიახ, მე მოგეთ მოგახსენებთ თვითონ ეტაპები, რისგან შედგებოდა კვლევა. პირველ რიგში, როგორც ნათია მახსენა მოიცავდა წარმოების, როგორც ასე ვთქვათ, მოხმარების და იმპორტ-ექსპორტის ანალიზი მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონებში, კერძოდ ეს იყო ევროპა და ესეთე შუა აღმოსავლეთის ქვეყნები, ჩინეთი და თურქეთი. ასევე გაანალიზდა საქართველოს პოტენციალი და მოხდა მისი შედარება კონკურენტ ქვეყნებთან, რომლებიც ასევე კვლევის დროს მოხდა მათი იდენტიფიცირება სხვადასხვა კრიტერიუმებით, როგორიც არის მაგალითად მუშიპო, ასე ვთქვათ, გლობალური, ასე ვთქვათ, მოთამაშეების მიერ სიტყვაზე არსებული ქარხნები და წარმოება აღნიშნულ ქვეყნებში და აქედან გამომდინარე შეირჩა უკვე ამ ანალიზის საფუძველზე შეირჩა ის სამი პროდუქტი, რაც უკვე ნათია მახსენა და ამისთვის უკვე მომზადა კონკრეტული საინვესტიციო შეთავაზებები, რომლებიც იდეაში უკვე სხვადასხვა როჩოუებით უკვე უნდა მოხდეს წარდგენა ინვესტორებთან და მათი, ასე ვთქვათ, დაინტერესების გაზრდა. ეს როდის დაიწყო ეს კვლევა თაკო? ეს კვლევა დაიწყო 2018 წლის მარტში და დასრულდა ივნისის დასაწყისში. ანუ პერიოდია ნათია, როცა ჩვენ უკვე რამდენიმე მოთამაშე, რომელიც თავისებურად წარმატებული იყო, უკვე იგივე იქნებოდა გეფერინი თუ სხვები, ყავს. დიახ, პერიოდი, როდესაც ყავს და სხვათა შორის კვლევის პროცესშიც ქართულმა კომპანიებმა მიიღეს მონაწილეობა საქართველოს ბაზრის ანალიზის პროცესში და მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკონტრაქტო წარმოება ფეხსაცმელების კუთხით და ჩანთების კუთხით ჯერჯერობით არ არის განვითარებული, ჩვენ ყავს მოთამაშეები საქართველოს ბაზარზე, რომლებსაც აქვთ ექსპორტი და ეს არის საქართველოში წარმოებული ბრენდები და პროდუქცია. თუმცა, როგორც მოგეხსენებათ, საფეიქრო ინდუსტრიაში ტანსაცმლის წარმოების მიმართულება საკონტრაქტო წარმოების კუთხით ძალიან კარგად არის განვითარებული საქართველოში. კერძოდ კი იწარმოება ისეთი მსოფლიოში ცნობილი ბრენდების პროდუქცია, როგორც არის Nike, Puma, Adidas, Moncler და ასე შემდეგ და ჩვენ გვინდა სწორედ მსგავსი გამოხმაურება და განვითარება პოვოს. ჩვენია ეგ აჭარა ტექსტილში არის გაკეთებული ხორვატიის ნაკრების მაისურების და უამრავი კიდევ სხვა. მე მინდა ამ კვლევის დასკვნაზეც ვიკითხო, თქვენ ახსენეთ გამოფენებრივი როუჩოები და ასე შემდეგ, უფრო მეტი კონკრეტიკა ამ კვლევის შედეგებზე რომ გაგვიზიაროთ, და რა გვინტერესებს თაკო კიდე ანუ უკაცრავად რა
აი კომპანიების და იმ მეწარმეების ჩართულობა, რომელთაც უკვე კონკრეტული შედეგები აქვთ. რამდენად იყო მნიშვნელოვანი მათი გამოცდილების გაზიარება საბოლოო დასკვნისას, რაც KPMG-მ ჩამოაყალიბა ინვესტორებისთვის. რეალურად უნდა აღვნიშნოთ, რომ წარმოება დიდი არ არის, ბუნებრივია შეიმჩნევა ტრენდი და ზრდა, თუმცა ეს არ არის დიდი, განსაკუთრებით ის საინვესტიციო შეთავაზება, რაც მომზადდა და იმ რაოდენობაზე გათვლილი რაოდენობაც სიტყვაზე მოხდა ამ იმპორტ-ექსპორტ გეფის ანალიზით, ბუნებრივია ვერ შეიძლება ჩაითვალოს, რომ საკმარისია, თუმცა ძალიან კარგი საშუალება იყო ჩვენთვის, რომ გაგვეანალიზებინათ თუნდაც სამუშაო ძალის კვალიფიკაცია, თუნდაც ის რომ როგორ შეიძლება გადამზადდეს მაგალითად კადრები, იმიტომ რომ გარდა კომპანიებისა, რომლებიც ოპერირებენ ამ სექტორში, ჩვენ ასევე შევხვდით ტრეინინგ ცენტრებს, რომელიც თავაზობს სიტყვაზე ამ მიმართულებით ტრეინინგებს. ეს ხედვაში კერძო სექტორის როლი როგორია და სახელმწიფოს ჩართულობა თუ არის ერთმანეთისგან გამოყოფილი და აი ეს თანაფარდობა, რამდენად საჭიროებენ იგივე ამ მიმართულებების გააქტიურებისათვის კომპანიები დახმარებას თუნდაც სახელმწიფოსგან თუ ეს მათ ინდივიდუალურ უფრო თვითგანვითარებაზე და მუშაობაზე დამოკიდებული სტრატეგია. სიმართლე გითხრათ, ჩვენ ასევე გავაანალიზეთ ის სიტყვაზე პროგრამები, რომელსაც სახელმწიფოს თავაზობს და ჩვენ იმ ქვეყნებში, რომლებიც სიტყვაზე მსოფლიოს რეგიონები, რომლებიც ჩვენს ანალიზში შედიოდა, იქაც ვაჩვენეთ სახელმწიფო რა სიტყვაზე დახმარებას თავაზობს ინდუსტრიებს. შემიძლია ვთქვა, რომ ეს საინვესტიციო შეთავაზებები, რაც მომზადდა, ბუნებრივია, ამის სიტყვაზე ამ საინვესტიციო შეთავაზებებით დაინტერესებული ინვესტორებისგან შედეგი იქნება ის, რომ უშუალოდ ადგილობრივი ორგანიზაციებისთვის, რომ პირველი რომ ან უშუალოდ შემოვა ინვესტიცია მათი ფილიალების და ასე ვთქვათ შუობილი კომპანიების სახით, ან მეორე ვარიანტია, რომ მოხდება ინვესტირება არსებულ კომპანიებში და ანუ მათი გაფართოება, რაც ასევე ბოლო კითხვა კვლევის კუთხით ვიდრე ნათიასთან გადმოვინაცვლებ. გამოიკვეთა თუ არა ის კონკურენტული უპირატესობები, ჯამში რის გამოც საერთაშორისო საკონსულტაციო იქნა შერჩეული სახელმწიფოს მხრიდან, რითაც ჩვენ შეგვიძლია უპირატესობა დავანახოთ პოტენციურ ინვესტორებს, აიმისოთ რომ რატომ საქართველოში და რა პოტენციალი აქვს ამას ყველაფერს. ნაწილი ნათიამ ახსნა DCFTA-ის და ყველაფრის პარკლებში, მაგრამ შედარებით კიდე რომ დამოვიდეს. გარდა DCFTA-ისა, ასევე გამოიკვეთა თვითონ ხელფასების ხარჯის კუთხით უპირატესობა გამოიკვეთა ადამიანური რესურსი, გამოიკვეთა ასევე გადასახადების კუთხით სიტყვაზე შეღავათი, ეს იქნება საშემოსავლო გადასახადი თუ იქნება ასევე დამატებით კომუნალური გადასახადები, ასევე კვლევის შედეგად იდენტიფიცირება მოხდა იმის, რომ მშენებლობის ხარჯი და ასევე მიწის შეძენის ხარჯი, ღირებულება გაცილებით ნაკლებია საქართველოში ვიდრე შესაძალის ქვეყნებში და აქ მინდა აღვნიშნო, რომ მიწის ღირებულების გაანგარიშებაში არ იღებდა მონაწილეობას აწარმოეს საქართველოს პროგრამა, რომელიც ინვესტორებს უსასყიდლოდ გადასცემს მიწას, ამის გათვალისწინებით კიდევ უფრო კონკურენტული უპირატესობაში არის საქართველო. ნათია, ინვესტიციების ხარდაჭერის დეპარტამენტი. მე არ მაქვს იმის ფუფუნება, რომ თქვენ გაგიშვათ ამ კითხვის გარეშე კიდევ კონკრეტულად რა ინდუსტრიებზე მუშაობს და ამ წუთში რა არის სათვალავში საიმისოდ. ეს შეიძლება იყოს საკონსულტაციო კომპანიების ხარდაჭერით ან მათ გარეშე, მაგრამ მე მაინტერესებს სააგენტოს პოზიცია ამ თემაზე. კი ბატონო, როგორც უკვე ცნობილია, მიმდინარე წელს აღნიშნული კვლევის გარდა ჩვენ დავასრულეთ უძრავი ქონების ბაზრის კვლევა, რომელმაც ასევე დადო საინვესტიციო წინადადებები. წარმოების მიმართულებით ჩვენ ვაპირებთ ვიმუშაოთ ახალ სექტორზე, რომელიც არის ტრანსპორტის და ელექტრონაწილების წარმოების მიმართულება. სხვათა შორის ამჟამად მიმდინარეობს ტენდერი საკონსულტაციო კომპანიის შესარჩევად. გარდა ამისა, ასევე ისევ აქტუალურია საფეიქრო მრეწველობა, ჩვენთვის კერძოდ კი ძაფის, ნაჭრის და ტანსაცმლის წარმოების მიმართულებით, ანუ სრული ღირებულება და ჯაჭვის შემავალი კომპონენტების წარმოება რომ მოხდეს საქართველოში, ასევე ჩვენთვის პრიორიტეტულია ფარმაცევტიული წარმოების მიმართულება, სამშენებლო მასალები, ქიმიური მასალები და ასევე თევზის ფერმების საინვესტიციო წინადადებების მომზადებასაც ვგეგმავთ. ეს ახლა არის პორტფოლიოში. ამავდროულად უძრავი ქონების მიმართულებით მხოლოდ სასტუმრო ინფრასტრუქტურით და შერეული ინფრასტრუქტურით არ შემოვიფარგლებით და ვგეგმავთ რომ მოვამზადოთ
არსებობს საწვრთნელი და სპორტული ბაზების საინვესტიციო შეთავაზებები და აუცილებლად ხას გაუსვავს სერვისების მიმართულებას, ვინაიდან ჩვენ გვინდა რომ საქართველოს კიდევ უფრო მკაფიოდ პოზიციონირდეს როგორც სერვისების ექსპორტიორი ჰაბი და აქედან გამომდინარე ჩვენ გეგმავთ კონკრეტული საინვესტიციო წინადადებების მომზადება სერვისების აუთსორსინგის მიმართულებით, კონკრეტულად 5 მიმართულებაა შერჩეული, როგორც არის კოლ-ცენტრები და მომხმარებლის მხარდაჭერის სერვისები, ასევე საფინანსო სერვისების აუთსორსინგი, HR სერვისების აუთსორსინგი, IT სერვისების აუთსორსინგი და არქიტექტურული და დიზაინის სერვისების აუთსორსინგი. ჩვენი ნიუსები გამოწყობა უამრავი, რომელსაც BMG-ზე სულ რამდენიმე წუთში თქვენ შეგეძლებათ ამ საინტერესო საუბრის ვიდეო ვერსიაც იხილოთ, მაგრამ ეს არ იქნება მხოლოდ საუბარი ფეხსაცმელების ბაზრის კვლევაზე, საუბარია იმ სიახლეებზე, რომელიც ასევე ნათია ფარეხელაშვილმა გაგვაცნო, იგი აწარმოეს საქართველოში პორტფოლიოს მენეჯერია ინვესტიციების ხარდაჭერის დეპარტამენტიდან, ძალიან ბევრი სიახლე არის, რომელიც აწარმოეს საქართველოში გეგმავს უახლოეს მომავალში და მე მადლობა მინდა ასევე უთხრა KPMG საქართველოს საკონსულტაციო დეპარტამენტის მენეჯერს თაკო ქავთარაძეს, მადლობა დიდი მოგზანებისთვის, მადლობა თქვენი დროისთვის, წარმატებულ დღეს გისურვებთ. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე, სტუმრებს გავაცილებთ და მალე დაგიბრუნდებით. აუდიტის სამსახურის დასკვნით 2016 წელს ჯანდაცვის სამინისტროს ცენტრალურ აპარატსა და სოციალური მომსახურების სააგენტოში დანამატები და პრემიები დაუსაბუთებლად გაიცემოდა. სწორია თუ არა კონკურენციის სააგენტოს გააქტიურება, კანონმდებლები და დარგის სპეციალისტები არგუმენტებით. ქუთაისის თისში მზის პანელების წარმოება მომავალი წლიდან დაიწყება. ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. აუდიტის სამსახური დასკვნას აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც 2016 წელს ჯანდაცვის სამინისტროს ცენტრალურ აპარატსა და სოციალური მომსახურების სააგენტოში დანამატები და პრემიები დაუსაბუთებლად გაიცა. ანგარიშის მიხედვით მომსახურების სააგენტოში 342 თანამშრომელზე ყოველთვიურად გაიცემოდა დანამატი, რისთვისაც ვერ იქნა წარმოდგენილი დანამატის გაცემის მატერიალური კანონიერების დამადასტურებელი რაიმე სახის აუდიტორული მტკიცებულება, ნათქვამია ანგარიში. გარდა ამისა, სააგენტოში დაუსაბუთებლადაა გაცემული 938,000 ლარის პრემიაც. დარღვეულია მთავრობის დადგენილებაც სამინისტროს ცენტრალურ აპარატში, სადაც დასაქმებულ პირებზე პრემიები კვარტალში 2-ჯერ და 3-ჯერ გაიცემოდა, მაშინ როცა დადგენილებით 1-ჯერზე მეტად არ უნდა ხდებოდეს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ლევან კობერიძე კონკურენციის სააგენტოს გააქტიურებას საჭიროდ მიიჩნევს და BMG-სთან ის ამბობს, რომ სანამ პარლამენტი ანტიდემპინგური კანონპროექტის განხილვებს დაიწყებს, მანამდე ცხადი უნდა გახდეს კონკურენციის სააგენტოს ზუსტი ხედვა ქვეყანაში კონკურენციის პირობების შექმნასთან დაკავშირებით. ანტიდემპინგური კანონპროექტის ცალკე კონტექსტში განხილვა, ჩემი აზრით, არ მისცემს ვერავის ვერ მისცემს სრულფასოვან წარმოდგენას იმაზე, თუ როგორ უნდა იმუშაოს და რა უნდა გააკეთოს კონკრეტულად ამ კანონმა. კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველ რიგში ჯერ უნდა დავიწყოთ ჩვენ და მე ესე დავაყენებ ეკონომიკის კომიტეტში საკითხს, რომ სანამ დავიწყებთ ამ კანონპროექტის განხილვას, პირველ რიგში იყოს ძალიან დეტალური განხილვა, მოვიწვიოთ კონკურენციის სააგენტო, მათთან ერთად ვიმსჯელოთ ქვეყანაში კონკურენციის პირობების შექმნასთან დაკავშირებით. კონკურენციის სააგენტო დღეს საქართველოში უნდა გახდეს ქვეყანაში კონკურენტული პირობების შექმნის გარანტი. ეს არის ვიღაცების მხრიდან სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტებით ლობირება. ჯერ იყო და ამბობდნენ, რომ აი თუნდაც ფქვილს ვერ ყიდიან და ვიღაცას იაფად შემოაქვს ფქვილი, მე ერთდროს იყო საუბარი, რომ აი წალეკა საქართველოს თურქულმა კვერცხმა და მართლაც კვერცხი შემოდიოდა მაშინ 100% თურქეთიდან და დღეს 100% თითქმის ქართული კვერცხი წარმოება, მიუხედავად იმისა, რომ კვლავ ღია ჩვენი საზღვარი, მაგრამ სწორედ კონკურენტუნარიანმა წარმოების შექმნამ განდევნა იმპორტული საქონელი. ის რაც ახლა ხდება, ეს არის ძალიან საშიში. ვინაიდან ცემენტი ეს არის ის სფერო, სადაც ეკუთვნის ბიზნესი ბიზინა ივანიშვილს. ეკონომისტი ირაკლი მაკალათია საქართველოში ანტიდემპინგური კანონმდებლობის შემოღებას ეწინააღმდეგება. ის ამბობს, რომ ეს არათუ ხელს შეუწყობს ლოკალური ბიზნესის განვითარებას, არამედ ქვეყანაში კიდევ უფრო მეტ ოლიგოპოლიას გააჩენს. ის აღნიშნავს, რომ იმპორტიორი კომპანიებისათვის გარკვეული შეზღუდვების დაწესება ბაზარზე შემოტანილი პროდუქციის ფასს გაზრდის, რაც მძიმე ტვირთად მოსახლეობას დააწვება.
რეალურად ანტიდეპტიკური კანონის მიღება ნიშნავს, რომ მოსახლეობას მძიმე ფინანსურ ტვირთად დააწვება ეს კანონი, ხოლო ბაზარზე მოქმედ, ადგილობრივ ბაზარზე მოქმედ მონოპოლისტ კომპანიებს შეუქმნის სასათბურე პირობებს. უფრო კონკრეტულად რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ იმისთვის, რომ ადგილობრივმა წარმოებამ კონკურენცია გაუწიოს უცხოურ პროდუქციას, ამისთვის უნდა მოხდეს იმპორტირებული პროდუქტებისთვის ფასების ხელოვნური აწევა, რაც შესაბამისად გაზდის პროდუქტებზე ფასების დონეს ქვეყანაში და ქვეყანაში არსებული ადგილობრივი წარმოება თვითონ ადგილობრივი წარმოებლები თავს იგრძნობენ კომფორტულად. ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში მზის პანელების წარმოება მომავალი წლიდან უნდა დაიწყოს. ზონის მმართველის სოსონ იბლაძის ინფორმაციით, გერმანულ ინვესტორებთან მოლაპარაკებები პრაქტიკულად დასრულებულია და თიზის 10,000 კვადრატულ მეტრზე საწარმოს მონტაჟიც მალე დაიწყება, რაც წლის ბოლომდე დასრულდება. იბლაძე აღნიშნავს, რომ საუბარია 5-10 მილიონი დოლარის ინვესტიციაზე, რომელიც კიდევ უფრო გაიზრდება. საწარმო ჯამში კი 300 ადგილობრივს დაასაქმებს. მისივე თქმით, საწარმო ძირითადად ექსპორტზე იქნება გათვლილი, მათ შორის ევროპაში, ახლო აღმოსავლეთში, ამერიკასა და ეგრეთ წოდებული გალფის ქვეყნებში. ქარხნის მოწყობისათვის კი 10,000 კვადრატულ მეტრზე მიდის მოლაპარაკებები, რომელიც ამ დროისათვის პრაქტიკულად დასრულებულია. ნიბლაძე არ თვლის, რომ ქარხანა ადგილობრივ ბაზარზე განსაკუთრებით საყოფაცხოვრებო მომხმარებლებისათვის საინტერესო იქნება, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ტექნოლოგიები იხვეწება და ვითარდება, ამან შესაძლოა მზის პანელებით წარმოებული ელექტროენერგიის გაიაფება და მოთხოვნის ზრდა გამოიწვიოს. ქარხანა ყოველწლიურად ჯამში 200-500 მეგავატის სიმძლავრის პანელების წარმოებას გეგმავს. ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას კი ახალი დირექტორი ხავს. ზონის აქციონერების გადაწყვეტილებით ამ პოსტზე დავით ებრალიძე დაინიშნა, რომელმაც მმართველობა ნინო ტორჩინავასგან გადაიბარა. ებრალიძე სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებული საქართველოს-ჩინეთის მეგობრობის ასოციაციის დირექტორიც არის. ამავე დროს თიზის 75%-ის მფლობელი კი ჩინური CFC-ია. ამ წლის მართვას შეპს ევროაზიური მენეჯმენტ ჯგუფი ახორციელებს 15% არაბულ რას ალ-ხაიმას საინვესტიციო ორგანოს ეკუთვნის და 10% საქართველოს სახელმწიფო საკუთრებაშია. საავადმყოფოებისა და უნივერსიტეტების ეზოებში მოწყობილ სივრცეებში თამბაქოს მოწევა სექტემბრიდან დაშვებული იქნება. აკაკი ზოიძე განმარტავს, რომ ამ საკითხს მხარს ჯანდაცვის კომიტეტი დაუჭერს და შესაბამისი ცვლილება კანონში, რომლის თანახმადაც თამბაქოს მოწევა დახურულ სივრცეებსა და შენობებში აიკრძალა, სექტემბრიდან შეიცვლება. მისივე განმარტებით, სხვა დახურულ შენობებს ეს ცვლილება არ შეეხებათ. რაც შეეხება რესტორნებსა და კაფეებს, ის კლება, რაც ამ კანონის შემდეგ დაფიქსირდა, მისი თქმით, სამომავლოდ დაბალანსებული იქნება. მას შემდეგ, რაც თამბაქოს ნაწარმის მოხმარება დახურულ საზოგადოებრივ სივრცეებში შეიზღუდა, 2 თვეზე სულ ცოტა მეტი დრო გავიდა. რა შედეგები მოგვიტანა რეგულაციამ, რომელსაც გარკვეულწილად აზრთა სხვადასხვაობა ახლდა. თან მცირე სიუჟეტი ვნახოთ. ჩვენ ერთ-ერთ ობიექტში, რომელშიც ფეხბურთის ყურება იყო ხოლმე და შიდა დარბაზი მთლიანად იყო გაჭედილი, დღესდღეობით ეს დარბაზი თავისუფალია. სარესტორნო დაწესებულებებში დახურული სივრცეები თითქმის ცარიელია. მათი მეპატრონეები ამბობენ, რომ თამბაქოს მოხმარების შეზღუდვის გამო სტუმრების უმრავლესობა დახურულ რესტორნებში აღარ შედის და ღია სივრცეებში მომსახურების მიღებას არჩევს. თამბაქოს მოხმარების აკრძალვის შედეგი სარესტორნო ბიზნესისთვის 25%-დან 50%-მდე შემცირებული მომხმარებელია. ობიექტებზე, სადაც ეს ასე ვთქვათ, ლუდისმა და ტელევიზორთან ფეხბურთის ყურებაა და რაღაცეებია, იქ დაახლოებით 15 არა 20-25% შემცირება არსებობს. სამწუხაროდ განახევრდა, როგორც მომხმარებელთა რაოდენობა დარბაზში აღარ შემოდის მომხმარებელი, აღარ ეწევა სიგარეტს და ჩვენ შესაბამისად ვართ ცოტა ესე რომ ვთქვათ სავალალო მდგომარეობაში. ბიზნესის კუთხე ძალიან შემცირდა სტუმრების რაოდენობა. თან თუ გავითვალისწინებთ, რომ ზაფხული არის, ამ მხრივ ვფიქრობ, რომ ძალიან უარყოფითად არის ასახული. რესტორატორთა ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამბობს, რომ ბიზნესმა დაკარგა როგორც მომხმარებელი, ისე შემოსავლები. მისი თქმით, კანონს არ შეიძლება 2 თვეში გამოეწვია საზოგადოების გაჯანსაღება, რადგან ვინც ეწეოდა, ისევ ეწევა, ერთი განსხვავებით.
ერთ-ერთი ავეჯი, რომელიც ჩვენთან დგას, ბოლის სუნი არა აქვს და ეს გვიხარია. და ეს არის ეფექტი დადებითი ჩვენი არის ეს. ბიზნესი დაზარალდა, თუმცა რეგულაციებს გაგებით მოეკიდა მომხმარებელი. რესტორატორები ამბობენ, რომ ამ მხრივ ექსესებს ადგილი არ ქონია. არ მოველოდით თუ ასე გაგებით შეხვდებოდა მოსახლეობა ამ კანონის მიღებას, იმიტომ რომ ჩვენ მეტალოვიდან გამომდინარე ყველას ეგონა რატომღაც რომ ეხლა კაცი რომ რესტორანში ზის და სასმელს მიირთმევს როგორ აუგზავნოთ მას სიგარეტა და აშენებ. მაგრამ აბსოლუტურად ერთ ინციდენტსაც კი არ ქონია ადგილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2 თვის განმავლობაში ჯამში 135 ჯარიმა გამოიწერა. 31 შემთხვევაში ფიზიკური პირი, 104 შემთხვევაში კი იურიდიული პირები დაჯარიმდნენ. სარესტორნო ბიზნესი რეგულაციის გავლენით გაცილებით რთულ ვითარებაში ზამთრის პერიოდში აღმოჩნდება, როცა მომხმარებელი ღია სივრცეებით მომსახურების მიღებას ვეღარ შეძლებს. სატელევიზიო ტიხარზეც მივხვდებოდით გალტენდაგარტის ბლოკის დროა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ჩართვისთვის გალტენდაგარტის სათაო ოფისიდან უკვე ემზადება გოგა მელიქიძე რომელიც კომპანიის საინვესტიციო ბანკის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელია მე მას მივესალმები გადავხედე რა გალტის ანალიტიკას ჩემო გოგო აღმოაჩინე ერთი საოცარი ამბავი ვიდრე გადმოგილოცავას ამ შემთხვევაში შენ სატელევიზიო პრეზენტაციას რომ განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში არც ძირითადი რაპორტების გამოქვეყნება გულისხმობ როგორც შემოსავლების კომპანიების ასევე სხვადასხვა დეკლარირებული პოლიტიკური მიმართულებების თემამ არაფერი დრამატულად დიდად ამერიკის შეერთებულ შტატებში არ შეცვალა არც ტრამპის ტვიტებმა ამ შემთხვევაში და თუ გადავხედავთ კარგად ამ ანალიტიკას დიდი სხვაობები არ იყო, თუმცა გარკვეულ პოზიციებზე იყო კლება და გარკვეულ პოზიციებზე იყო მატებები. მეტისთვის და ყველაფერისთვის ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის შენარსებობ ამ ქვეყანაზე, ასე რომ ხალბატონებო და ბატონებო, გოგა მელიქიძეს მოусმინოთ. მოგესალმები გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. კი, გასული კვირა ოდნავ ისეთი პასიური კვირა იყო, არა მარტო ამერიკაში შეიძლება ითქვას სოფლის საფონდო ბაზრებისთვის, ეს რამოდენიმე მიზეზით არის გამპირობებული შეიძლება ზაფხულის სეზონითაც, მაგრამ რომ მიმოვიხილოთ ზოგადად გასული კვირა და ამავდროულად შეიძლება ითქვას წლის პირველი 7 თვე რო შევაჯამოცავით. გასული კვირის მანძილზე ამერიკული საფონდო ინდექსები ოდნავ გაიზარდნენ ფასში, ეს საუბარია 0.3-0.5%-იან ზაზე, შევხედოთ Dow Jones Index, Dow Jones-ი წლის თვალსაზრისით გაზრდილია 1.9%-ით, S&P გაზრდილია დაახლოებით 4.5%-ით, ანუ წლის პირველი 7 თვის მანძილზე, პირველ 6 თვეს დამატებული ივლისის მიმდინარე თვე და ყველაზე კარგად გაზრდილია Nasdaq-ი დაახლოებით 3.9%-ით, 3.9%-ზე ოდნავ მეტით არის კიდეც გაზრდილი. შეიძლება ითქვას, რომ ამერიკული საფონდო ინდექსები წლის თვალსაზრისით საკმაოდ დადებითს დასაჩვენებენ და კარგია შევადაროთ სხვადასხვა რეგიონები, რომელმა განვითარებულ ეკონომიკებში და განვითარებად ეკონომიკებში რომელმა ინდექსებმა როგორი პერფორმანსი გვაჩვენეს მიმდინარე წლის მანძილზე. ამერიკაში ძირითადი აქცენტები გადატანილია შენ სწორად აღნიშნე ფინანსურ შედეგებზე მეორე კვარტლის ესე ვთქვათ ფინანსურ შედეგებს ელოდებიან ანალიტიკოსები, აქტივების მმართველები და ეკონომისტები. გარკვეული კომპანიების ფინანსური შედეგები გამოვიდა უფრო ფინანსური სექტორის საკმაოდ კარგად ხასიათდებიან ისინი, ანუ ინვესტორების მოლოდინებში ინვესტორებმა კარგად შეხედეს ამ ფინანსურ შედეგებს, ნახოთ ძირითადი კომპანიების ფინანსური შედეგები მეორე კვარტლის როგორ ესე ვთქვათ შტაბ-ბიჭებას მოახდენს ინვესტორებზე. ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა ტრამპის განცხადებები, შენ სწორად აღნიშნე გასული კვირის პარასკევს CNBC-თან ინტერვიუს დროს ტრამპმა განაცხადა, რომ ჩინეთის თლიან ესე ვთქვათ იმპორტზე განეხილავს ტარიფების დას და ტრამპის ესეთი განცხადებები საკმაოდ ზეგავლენას ახდენს ხოლმე, მაგრამ შენ ასევე კიდევ ერთხელ ვიტყვის, რომ აღნიშნე რომ გასულ კვირას ესეთი მნიშვნელოვანი ხევები არ გამოუწვევია, იმიტომ რომ სამყარო შეიძლება ითქვას გარკვეულწილად შეეგუა მას, რომ ტრამპი ამ სხვადასხვა მიმართულებით ზრდის იმპორტზე ტარიფებს, მაგრამ აღსანიშნავი არის ის, რომ ადრე თუ იყო საუბარი გარკვეულ მონაკვეთზე, გარკვეულ მოცულობაზე იმპორტთან, ჩინური იმპორტთან დაკავშირებით
იყო 100 მილიარდზე, გარკვეულ 30 მილიარდზე, შემდეგ ხან 10%-იან თაზე, ხან 25%-იან თაზე. CNBC-სთან ინტერვიუს დროს ტრამპმა განაცხადა, რომ იგი თლიან მოცულობაზე, რაც დაახლოებით 500 მილიარდი დოლარის მოცულობაა, იმპორტის მოცულობა ჩინეთიდან, რაც ამერიკის ეკონომიკაში ხდება, ამ თლიან მოცულობაზე განიხილავს იმპორტის ტარიფის დას. ასევე ტრამპმა განაცხადა, რომ მას არ მოწონს საპროცენტო განაკვეთები იზრდება, რაც ასევე საკმაოდ უცნაური იყო მისი მხრიდან. იმ დროს, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ფედი კიდევ უფრო მეტად აპირებს საპროცენტო განაკვეთების გაზრდას. ვერ ვიტყვი, რომ ამ განცხადება საპროცენტო განაკვეთებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოყვა ობლიგაციების ბაზარზე, მაგრამ ნუ რაც არის თავარი ბენჩმარკი, ანუ 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციები ამერიკაში, ანუ ტრეჟერი ბილები, მასზე დავინახეთ ფასის ოდნავი ვარდნა, რაც შეიძლება ითქვას, რომ ამ განცხადებით შეიძლება ყოფილიყო განპირობებული. რაც შეიძლება უნდა ვიტყვი ერთ უწყოთ ეკონომიკურ მაჩვენებლებზე, ივნისის ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა, საკმაოდ ოდნავ გაზრდილია საცოლო, ასე ვთქვათ, გაყიდვები 0.3%-ით ივნისში, გაზრდილია ასევე ინდუსტრიული წარმოება და რაც ყველაზე მთავარია, გაზრდილია უმუშევრობა, კიდევ უფრო მეტად შემცირებული უმუშევრობა ამერიკის ეკონომიკაში, რაც ისტორიულად ერთ-ერთი ყველაზე დაბალი 1979 წლის შემდეგ ამერიკაში ესეთი დაბალი უმუშევრობა არ ყოფილა, რაც ისტორიული თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. სანამ ევროზონაზე გადავალ, ვიტყვი ნავთობზე და ოქროს ფასზე, ნავთობის ფასი გასული წლის მანძილზე გაიზარდა და წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, გაზრდილია დაახლოებით 15%-ით. ნავთობი ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი, ესე ვთქვათ, აქტივია, შეიძლება ითქვას commodity-ია, რაც წელს დავინახეთ 15%-ით არის მასე ფასი გაზრდილი. NASDAQ-თან ერთად NASDAQ-ია კარგად გაზრდილი, როგორც აღნიშნეთ 3.5%-ით. შეიძლება ოქრო სტაბილურად ვარდება და სხვადასხვა მიზეზთან ერთად ოქრო ჩვენ ვიცით, რომ ესე ვთქვათ, საპირისპიროდ ვითარდება ამერიკულ საფონდო ინდექსებთან შედარებით, განსაკუთრებით S&P 500-ს თუ შევადარებთ, S&P 500 როგორც აღნიშნე 4.5%-ით არის გაზრდილი, ხოლო ოქრო დაახლოებით 7%-ით არის წლის მანძილზე შემცირებული, გასუკვირა საკმაოდ მაღალი ვარდნა დააფიქსირა და 1%-ზე მეტით შემცირდა. გადავალ ერთ-ერთ ვიტყვით ევროზონაზე, ევროზონაშიც იგივე შეიძლება ითქვას ტენდენცია დავინახეთ გასული კვირის მანძილზე, ანუ ოდნავ შესუსტებული იყო აქტიურობა საფონდო ბაზრებზე, მოცულობებს თუ შევხედავთ. როგორც ამ დროს ვიძახით ხოლმე, ესე ვთქვათ, flat performance იყო, არც მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, upside-ი დავინახეთ, არც მნიშვნელოვანი ვარდნები იყო, თუმცა საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ევროზონის საფონდო ინდექსები, ასე ვთქვათ, ნულოვან ზდაში არიან წლის თვალსაზრისით, ნუ კონკრეტულად ვთქვათ, მაგალითად გასუკვირას ოდნავ გაიზარდა STOXX 600, თავარი ევროზონის ინდექსია და წლის თვალსაზრისით უარყოფით დასაჩვენებს, სადღაც 0.4-0.5%-ით. შემდეგი ინდექსი DAX 30 ყველაზე მეტად არის შემცირებული, დაახლოებით 2.8-3%-იან უკლებას აჩვენებს წლის ჭრილში, იმიტომ რომ DAX 30 არის გერმანული ინდექსი და გერმანია ყველაზე სენსიტიურია ტრამპის განცხადებებთან მიმართებაში, გასუკვირას როგორც აღნიშნეთ ტრამპმა, რომ გააკეთა განცხადება ჩინური იმპორტის, თლიანად ჩინური იმპორტის, ესე ვთქვათ, ტარიფების დასთან დაკავშირებით. პირველი ეს ერთ-ერთი მთავარი ეფექტი ამ ყველაფერს ჰქონდა DAX 30-ის პერფორმანსზე, შესაბამისად, რამე თუ გერმანია არის მთავარი საექსპორტო ეკონომიკა ევროზონაში საფრანგეთთან ერთად, DAX 30 ყველაზე მეტად განიცდის ესეთ განცხადებებს ტრამპის მხრიდან. რაც შეეხება CAC 40-ს, ეს არის ფრანგული ინდექსი, CAC 40-ი გასული კვირის მანძილზე ოდნავ შემცირდა, მაგრამ ფრანგული ევროზონის ინდექსებში ერთ-ერთი ინდექსია, რომელიც ისევ წლის თვალსაზრისით 1.2-1.3%-იან ზდას ინარჩუნებს მიმდინარე წლის მანძილზე. ბრიტანეთში ოდნავ მოგვიანებით გადავალ, ევროზონაზე ასევე ვიტყვი, რომ მთავარი აქცენტი გადატანილია აგრეთვე მეორე კვარტლის ფინანსურ მომგებიანობებზე ევროპული კომპანიების და რა კომპანიებმაც გააკეთეს, ესე ვთქვათ, რაც გამოაქვეყნეს, რომ ამ კომპანიებმაც გამოაქვეყნეს თავიანთი ფინანსური შედეგები, ინვესტორებმა ასევე საკმაოდ დადებითად შეხედეს, ანუ ისინი ანალიტიკოსების მოლოდინებს ამართლებენ, მაგრამ ძირითადი ესე ვთქვათ გამოქვეყნებები მეორე კვარტლის ფინანსური შედეგების კიდე წინ არის უახლოეს კვირების განმავლობაში მოხდება. ასევე ყურადღება გადატანილია ბრეგზიტთან მიმართებაში, ბრეგზიტის პროცესმა ოდნავ ბუნდოვანობა შეიძინა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბრეგზიტის ესე ვთქვათ პროცესის მინისტრი შეიცვალა, რომელსაც შესაძლებელია გარკვეული დეტალები სავაჭრო ხელშეკრულების ევროზონასთან, შესაბამისად ეს აწვება როგორც ბრიტანეთს, ასევე ევროზონასაც. ბრიტანეთში კარგი არის ის, რომ წლის პირველი კვარტლის ეკონომიკურ მაჩვენებლებს თუ შევხედავთ, ინფლაციის ფონი ესე ვთქვათ იკვეთებოდა ბრიტანეთში, მაგრამ ივნისისთვის ინფლაცია გამოვიდა და წლიური არის 1.9%, შემცირება 2.1%-დან, რაც მაისში იყო, რაც ძალიან კაია და ჩვენ ვიცით, რომ აგვისტოში ესე ვთქვათ ბრიტანეთის ინგლისის ცენტრალური
ფედერალური ბანკი აპირებს რომ კიდევ უფრო მეტად გაზარდოს ოდნავ საპროცენტო განაკვეთი, რომ უფრო მეტად დაიჭიროს ინფლაციური ფონი. ზოგადად თუ შევხედავთ ბრიტანულ ინდექსებს, FTSE 100 და FTSE 250-ს, შეიძლება ითქვას, რომ იგივე სიტუაციაა, რაც ევროზონის ძირითად ინდექსებში. FTSE 100 გასულ კვირას 0.7% გაიზარდა, მაგრამ წლის თვალსაზრისით ოდნავ კლებას აჩვენებს 1% შიგნით და FTSE 250-იც გასულ კვირას ოდნავ 0.4% შემცდა, მაგრამ წლის თვალსაზრისითაც ოდნავ მინიმალურს დასაჩვენებს 1% შიგნით. შეიძლება ითქვას, რომ ევროზონა ნულოვან მოგებაშია წლის მანძილზე საფონდო ინდექსებს თუ შევხედავთ, ამერიკა ბევრად კარგ პერფორმანსს აჩვენებს. გადავალ აზიაში, იაპონიაში ნიკეიმ კიდევ ვთქვათ დააგვანახა გასაკუთრებით კვირის პირველ ნაწილში, ზოგადად მოკლე სავაჭრო კვირა იყო იაპონიაში. მიმდინარე კვირის მანძილზე გუშინდა დღეს გუშინ უფრო სწორედ არ უნდა დავინახეთ ნიკეის პერფორმანსში. დაახლოებით ნიკეი წლის თვალსაზრისით 0.6%-ით არის კლებას აჩვენებს, ანუ ისევ ესე ვთქვათ ვერ გადავიდა დადებით ძაში, ხოლო სხვა ძირითადი იაპონური ინდექსები, როგორც ტოპიქს ინდექსი, მაგალითად ისინი 4-5%-ით არიან წლის ჭრილში შემცირებულები, ანუ იაპონიას ესე ვთქვათ კლებად პერფორმანსია წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ იენა გამყარდა დოლარს, უბრალოდ შესუსტა დოლართან მიმართებაში, ანუ დოლარი გამყარდა იენასთან მიმართებაში, ჩვენ ვიცით, რომ 112-ის ფარგლებში 109-ის ფარგლებში ვაჭრებოდა უბრალოდ წლის დასაწყისში იენა დოლართან მიმართებაში და შემდეგ ესე ვთქვათ დოლარი გამყარდა და ეს 6%-იანი გამყარება განიცადა იენასთან მიმართებაში. ანალიტიკოსები ასევე მნიშვნელოვნად უყურებენ იაპონიას და ამერიკას შორის როგორ განვითარდება იმპორტ-ექსპორტის დინამიკა. ბოლო სტატისტიკით, ვთქვათ, იაპონური იმპორტი ამერიკაში ოდნავ შემცირდა და ამერიკული იმპორტიც იაპონიაში ოდნავ შემცირდა დაახლოებით 2.1%-ით და ანალიტიკოსები უყურებენ ამ ორ დიდ ეკონომიკას შორის ერთ-ერთი საკმაოდ კარგად მიდიოდა სავაჭრო პოლიტიკა და აი ამ ტრამპის განცხადებების შედეგად შეიძლება ოდნავ ამის შესუსტება მოხდეს. რაც შეეხება ჩინეთში იმ განცხადების ფონზე, რაც ტრამპმა გააკეთა, რომ იგი აპირებს მთელი ჩინეთის ესე ვთქვათ იმპორტი დაბეგროს, გაზარდოს, სწორედ გაზარდოს ტარიფი მასზე, ჩინური საფონდო ინდექსები საკმაოდ ცუდ დღეში არიან. შანხაი კომპოზიტი წლის მანძილზე დაახლოებით 14%-ით არის შემცირებული. იუანი, რაც ჩინური ვალუტა დოლართან მიმართებაში კარგავს ყოველდღე ღირებულებას, ბოლო სტატისტიკით 6%-ით არის შემცირებული. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ჩინეთის ეკონომიკის დაანონსებულია, რომ იქნება 6.7-6.8%, მაგრამ ანალიტიკოსები კიდევ როგორც წინა მიმოხილვაში იყოფიან ორ ნაწილად ეკონომისტები. რამოდენიმე მათგანი იძახის, რომ პრაგმატული თვალსაზრისით ამერიკა და ჩინეთი ერთმანეთში ამ სავაჭრო ომს არ გააჩახებს, მაგრამ გარკვეული ანალიტიკოსები იძახიან, რომ ეს ამერიკასა და ჩინეთს შორის დაძაბული სავაჭრო ფორმატი იქნება სოფლიო ეკონომიკის დისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. აჩვევა სხვა განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი გასული კვირის მანძილზე დაახლოებით 0.1% შემცირდა და წლის კუთხით წლის ჭრილში სადღაც 7%-ით არის შემცირებული. ჩვენ თუ შევხედავთ ჩინური ინდექსებს და განვითარებადი ეკონომიკების ინდექსებს, ერთმანეთს ძალიან ესე ვთქვათ გავნან ამ ორი ინდექსების ჩარტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩინური ესე ვთქვათ ინდექსების პერფორმანსი მნიშვნელოვნად აწვება სხვა განვითარებადი ეკონომიკების ინდექსებს მნიშვნელოვნად განსაზღვრავს. იმიტომ რომ მაგალითად MSCI-ის emerging market-ების ინდექსი, რაც არის Morgan Stanley-ის emerging market-ების ინდექსის რო გადავუოთ თვალი, შეიძლება ითქვას იგივე დინამიკას იმეორებს, რაც შანხაი კომპოზიტია. ასე რომ ჩინეთის როლი განვითარებადი ეკონომიკებში რა თქმა უნდა არის საკმაოდ მნიშვნელოვანი. და განსაკუთრებით ვოლატილურია ტრამპის განცხადებები, მიუხედავად ყველაფრისა ჩინეთთან დაკავშირებით. მადლობა გოგა მელიქიძეს, რომელიც ჩვენთან ერთად იყო. მთლიანი ფრაზა მორიგი გაგვიტოვა კიდეც, რომ ბაზარი ნელ-ნელა ეგუება ტრამპის ტვიტებს. ეს ამას ნამდვილად ხშირად გამოვიყენებთ, დარწმუნებული ვარ. უკა პეტრიაშვილსაც გამოადგება ხვალიდან მოყოლებული უკვე ეს ამბავი, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთთან დაკავშირებულ ამ შემთხვევაში სხვადასხვა ღონისძიებებს არაკონკრეტული პროდუქტების ან რაღაც სასაქონლო ჯგუფების მიხედვით, არამედ მთლიანად მოცვას აპირებს ამერიკის პრეზიდენტი. დაველოდოთ მოვლენები როგორ განვითარდება.
ჩვენ ახლა კიდევ ერთი ჩართვა გვაქვს, ამაზე უკვე ანა იზრუნებს. მთელი მსოფლიო მიმოიხილა, გააერთიანა ერთიან ჩართვაში გალდენ ტაგარტის ოფისიდან, თუმცა ქვეყნებს ერთმანეთთან არა მხოლოდ გოგა, კულტურა, ენა და ტრადიციები განასხვავებენ და აკავშირებენ, არამედ საგადასახადო სისტემებიც მნიშვნელოვანია მათი განხილვისას, რომელიც ყველა ქვეყანაში განსხვავებულია. ზოგიერთი ქვეყანა სწორედ ამის დამსახურებით ოფშორული ზონაც კი ხდება, რადგან გადასახადების სისტემა ინვესტორებისათვის მიმზიდველია. ისინი მოგებიდან ნაკლებ თანხას იხდიან. შესაბამისად, მათი ბიზნესი ბევრად უფრო მომგებიანია. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სწორედ მოგების გადასახადია, რომელი ქვეყნები გამოირჩევიან მოგების ყველაზე დაბალი გადასახადით. ამაზე უკვე დეტალებს ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ანა გიორგი. ანა, როგორც შენ აღნიშნე, ყოველ ქვეყანაში გადასახადების სხვადასხვა სისტემა მოქმედებს. პირველ ადგილს მოგების გადასახადის ყველაზე მცირე განაკვეთით კაიმანის კუნძულები იკავებს, სადაც ის 0% შეადგენს. კაიმანის კუნძულების მოქალაქეები მოგების გადასახადს საერთოდ არ იხდიან. სახელმწიფოსთვის კი შემოსავლის ერთადერთი წყარო სხვადასხვა მოსაკრებლებია. მსგავსი საგადასახადო სისტემა მოქმედებს ბაჰამის კუნძულებზეც, სადაც კაიმანის კუნძულების მსგავსად მოგების გადასახადი 0%-ია. შესაბამისად, ამ კუნძულზე მოქალაქეები თავიანთი საქმიანობიდან მიღებული მოგების პროცენტს სახელმწიფოს არ უხდიან. საინტერესოა ისიც, რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არც ქონების გადასახადს იხდის. ბაჰამის კუნძულებიდან კი გვატემალაზე გადავინაცვლოთ, სადაც მოგების გადასახადი ფიზიკური პირებისთვის 7% შეადგენს და ის სახელმწიფომ წლების განმავლობაში შეამცირა კიდეც. 2008 წელს განაკვეთი 31%-ს უტოლდებოდა. რა მაგარი გამოვიდა? ანუკა გვატემალას შემთხვევაში, განსხვავდება თუ არა გადასახადების რაოდენობა ფიზიკურ და იურიდიულ პირებს შორის, თუ ისინი ერთი და იგივე რაოდენობის გადასახადს იხდიან. გიორგი, საინტერესო დეტალია, იურიდიული პირებისთვის გვატემალას მთავრობას განსხვავებული გადასახადი აქვს დაწესებული, მათ შემთხვევაში მოგების გადასახადი 25%-ს უტოლდება. გვატემალისგან განსხვავებით კი ბულგარეთში, როგორც ფიზიკური, ისე იურიდიული პირები მოგებაზე ერთნაირად 10%-ით იბეგრებიან. როგორც ექსპერტები ამბობენ, სწორედ ამიტომ ბულგარეთი ბიზნესისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქვეყანაა. მეხუთე ადგილს კი ბოლივია იკავებს. ბოლივიის მოქალაქეებისთვის მოგების გადასახადით 13%-ია, თუმცა შესაძლოა ამ რიცხვმა შეცდომაშიც კი შეგვიყვანოს, რადგან ბოლივია ერთ-ერთი რთული საგადასახადო სისტემით გამოირჩევა. ფუფუნების ისეთი საგნები, როგორიცაა ავტომობილები, ალკოჰოლი ან სუნამო, 18%-დან 50%-მდე იბეგრება. შემდეგ მოდით გადავინაცვლოთ ლიეტუვაში, სადაც მოგების გადასახადი ფიზიკური პირებისთვის 15%-ია. ქვეყანაში საცხოვრებელი ადგილისა და განათლებაში გადახდილი თანხებიც კი იბეგრება. რაც შეეხება რუმინეთს. 1995 წელს იურიდიული პირებისთვის მოგების გადასახადი 38%-ს უტოლდებოდა. დღეს კი მდგომარეობა შეიცვალა და ის როგორც იურიდიული, ისე ფიზიკური პირების შემთხვევაში 16%-ია. შენს გახარებას კიდევ ერთხელ მითხარი, იმიტომ რომ სექტემბერში მიწევს მორიგი მოდერაციაც და პრეზენტაციაც რუმინეთში და მაინტერესებს რა გადასახადს იხდიან რუმინეთის მოქალაქეები, კიდევ რა გადასახადს იხდიან და ამ შემთხვევაში მოქმედებს თუ არა რაიმე ტიპის შეღავათები მათზე. გიორგი, სოციალური უზრუნველყოფის გადასახადი კომპანიების შემთხვევაში 23.45%-ია, ხოლო ფიზიკური პირებისთვის ის 16.5%-ს უტოლდება. უკრაინაში კი საშემოსავლო გადასახადი 18%-ია. ქვეყანაში ასევე არსებობს დროებითი დამატებითი გადასახადი, რომელიც 1.5%-ს აღწევს, ის კი სახელმწიფოს გადაწყვეტილებით საომარი მდგომარეობის შემთხვევაში მცირდება. ხოლო სინგაპურში ყველა შემოსავალი, რომელიც 300,000 ამერიკულ დოლარს აჭარბებს, 22%-ით იბეგრება, ხოლო 300,000 ამერიკულ დოლარზე ნაკლები შემოსავლის მქონე საერთოდ არ იბეგრებიან. ამასთან სინგაპურში არც მემკვიდრეობიდან მიღებული შემოსავლები იბეგრება. და ბოლოს, ლატვიაში ფიზიკური პირებისთვის საგადასახადო განაკვეთი მოგებაზე 23%-ია. საშემოსავლო გადასახადი კი იურიდიული პირების შემთხვევაში 15%-ს შეადგენს. მადლობა ჩემო ძვირფასო, მე ვაფასებ, რომ ეს ეულად მყოფი, ვიდრე გამრავლდებიან რობაქიძეები და ადამიანები შენ ესე უძღვები ამ თემას, საკმაოდ საინტერესოს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, მოკითხვები მარიამ ადამიანს. გავიდეთ მოდი რეკლამაზე, შემოსავლების დრო დაუდგეს ცოტა ხნის ჯობს დავეპიროს, მეტი შემოსავლები BMG-საც და სულ მალე ამითი არ სრულდება გალდენ ტაგარტის ბლოკი, მისი მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძე სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში კაპიტალის ბაზრის რეფორმაზე ვისაუბრებთ ბევრს და საინტერესოდ რეფორმაზე, რომელმაც დროში რბილად რომ ვთქვათ გაიგვიანა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი კაპიტალის ბაზრის რეფორმის ფარგლებში ეროვნულმა ბანკმა ახალი რეგულაციები აამოქმედა. რეგულაციები საბროკერო კომპანიის ლიცენზირებისა და რეგულირების წესს, მაღალი რისკების შემცველი ფინანსური ინსტრუმენტებით ვაჭრობაში ჩართული საბროკერო კომპანიების დამატებითი რეგულირების წესს განსაზღვრავს. სების ახალ რეგულაციებს და მის ეფექტებს თათია ჩაფიჩაძე მიმოიხილავს ახლა ჩვენთან ერთად საუბარში. თათია დილა მშვიდობის, მოგესალმებით და გისმენთ. საბროკერო კომპანიების ლიცენზირებისა და რეგულირების წესის მიხედვით განისაზღვრა საბროკერო კომპანიის მმართველი ორგანოს წევრების შესაფერისობის კრიტერიუმები და ასევე მოთხოვნები უცხოური საბროკერო კომპანიების ფილიალების მიმართ. კერძოდ საბროკერო კომპანიებს დამატებით განისაზღვრათ მოთხოვნები კლიენტების სახსრებისა და ფინანსური ინსტრუმენტების ადმინისტრირებასა და განკარგვასთან დაკავშირებით. ასევე აღნიშნული აქტივების დამატებითი კონტროლის მექანიზმები და საბროკერო კომპანიის მოვალეობები კლიენტთან ურთიერთობისას. დაწესდა სპეციფიკური მოთხოვნები პროგრამული უზრუნველყოფის, ასევე ადმინისტრაციული და სააღრიცხვო პოლიტიკისა და პროცედურების მიმართ. მათი დამატებითი რეგულირების წესი, ანუ როცა საუბარია მაღალი რისკების შემცველი პროდუქტებით მოვაჭრე კომპანიებზე, ეს რაც გულისხმობს? რაც შეეხება მაღალი რისკის შემცველი ფინანსური ინსტრუმენტებით ვაჭრობაში ჩართული საბროკერო კომპანიების დამატებითი რეგულირების წესს, როგორც ეროვნულ ბანკში განმარტავენ, სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ რამდენიმე თვის წინ ეგრეთ წოდებული ფორექს საქმიანობა მათ რეგულირებას დაექვემდებარა, საჭირო გახდა აღნიშნული სეგმენტისთვის დამახასიათებელი განსხვავებული რეგულაციის შექმნა. რეგულაცია გულისხმობს საცალო კლიენტებისთვის ბინარული ოპციონების შეთავაზებისა და მიყიდვის აკრძალვას, ასევე რისკიანი პროდუქტებით კლიენტებთან პოზიციონირებისას აუცილებელი გახდა პროდუქტებთან დაკავშირებული რისკების გამჟღავნება და ასევე საცალო კლიენტებისათვის აიკრძალა პირდაპირი ან არაპირდაპირი გზით ფულადი ან არაფულადი წახალისების შეთავაზება. ეროვნულ ბანკში განმარტავენ, რომ ბოლო პერიოდში საბროკერო კომპანიების მიმართულებით განსაკუთრებით კი ეგრეთ წოდებული ფორექს საქმიანობის მხრივ ინტერესი გაიზარდა და აღნიშნული რეგულაციები სწორედ ამ რისკების თავიდან აცილებას ემსახურება. მთავარი მიზანი არის ის, რომ სექტორში გაიზარდოს და ამაღლდეს საშუალო მომსახურების სტანდარტი, ასევე შემცირდეს ის რისკები და გამოწვევები, რაც არსებობს დღეს და უზრუნველყოფილ იქნას ინვესტორების ინტერესების მაქსიმალური დაცულობა. ეს რეგულაციები გარდა იმისა, რომ ეხმიანება ჩვენს ქვეყანაში არსებულ პრობლემებს და გამოწვევებს, ასევე ასახავს ევროკავშირის დირექტივებს და სხვადასხვა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების პრინციპებს და სტანდარტებს. ამიტომ მოლოდინი გვაქვს ზოგადად, რომ ეს გადაახალისებს ბაზარს.
ასევე აღსანიშნავია, რომ კომპანიებს, რომლებიც Forex პლატფორმაზე ვაჭრობისას წარმოადგენენ მხარეს და თავად ევაჭრებიან კლიენტებს, განესაზღვრათ დამატებითი მოთხოვნები ლიკვიდურობის თვალსაზრისით და დაუწესდათ შესაბამისი ლიმიტებიც. თქმით, საბროკერო კომპანიებს განესაზღვრათ დამატებითი ვადა, რომლის ფარგლებშიც დაევალათ საქმიანობის კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოყვანა. ჩვენ გუშინ შევეცადეთ ბაზარზე წარმოდგენილ კომპანიებთან დაკავშირებას, თუმცა კომენტარი მხოლოდ VIP Trade-ში გააკეთეს, სადაც რეგულაციებს დადებითად აფასებენ. კომპანიის მმართველი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ამ დრომდე ბაზრისადმი ინტერესი საკმაოდ მაღალი იყო, თუმცა მაღალი რისკების გამო ხშირად ინვესტორებს გადაწყვეტილებების მიღება უჭირდათ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ საქმიანობის რეგულაციის დაწესება, იქიდან გამომდინარე, რომ ამ სფეროში ზოგადად არის ძალიან დიდი მოთხოვნა, თუმცა თვითონ ინვესტორი, ტრეიდერი იყო, ასე ვთქვათ, გაურკვევლობის წინაშე რამდენად სანდო კომპანიასთან ჰქონდა ურთიერთობა. ასევე იყო ნაკლებობა ინფორმაციის მიწოდების და დამწყები ტრეიდერი ყოველთვის ვერ აჩევდა რა კრიტერიუმით უნდა ენდო კომპანიისთვის და რა კრიტერიუმით არა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით ამ დროისთვის 9 საბროკერო კომპანია არსებობს, რომელთა ნაწილმა წაყენებული მოთხოვნების დაკმაყოფილება ამ დროისთვის ვერ შეძლო. მადლობა თათია საინტერესო ჩართვისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი სტუმარი კი, როგორც გითხარით, გალტენ დაგარტის მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძეა. კარგი ხანია მისი კოლეგებისგან და გუნდის წევრებისგან განსხვავებით ოთარი არ ყოფილა ჩვენ სტუდიის სტუმარი და ასე რომ იმედი მაქვს ბევრ სიახლეს გავიგებ კიდევ. დილამშვიდობის. მადლობა მოწვევისთვის. მიმდინარეობაზე, თათიამ ძირითადად მე მგონი ყველაფერი მოიხილა, ესე იცის, რომ ჩაგვერთვება წინასწარ თემაზე, მე არ გვიტოვებს ხოლმე. არჩება და რეალურად არის ოთარ, ანუ რაც შეიძლება ბიზნესმა, ინდუსტრიამ დააფიქსიროს კიდევ სახელმწიფოსგან. მე ყოველთვის ვაფიქსირებდი ტემპს, თქვენ მოსწავლეთ. ეს არის, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მივესალმებით ამას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის. გავყოფდი ორ ნაწილად ამ ორ კანონს, რომელიც მიიღეს. ერთი არის, რომელიც არეგულირებს საბროკერო კომპანიებს, რომელიც წესს არსებობდა. უბრალოდ შევიდა გარკვეული ცვლილებები და ეს ძალიან მისასალმებელია, იმიტომ რომ პროცესიც ამის მიღების იყო ძალიან ღია. ანუ ქონდა კომუნიკაცია ეროვნულ ბანკთან, იყო გამოგზავნილი რაღაც ვერსიები, ჩვენი კომენტარები გათვალისწინებული იყო, ანუ ეს ძალიან ჯანსაღი პროცესი იყო და ძალიან კარგია, იმიტომ რომ მაგალითისთვის უწინ უცხოურ საბროკერო კომპანიას არ ჭირდებოდა ლიცენზია აქვს, შეეძლო პირდაპირ ემუშავა, რაც ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ ვართ რეგულირებული, ანუ ჩვენ რაღაც წესებს ვიცავთ, ანუ რაც რისკები არის გარკვეულწილად ხომ რისკებს თავიდან უნდა ფინანსურად შევხედოთ, უბრალოდ ჩვენ რაღაც ინვესტიციას ვაკეთებთ, თქვათ რაღაც ჩარჩოში ჩავждეთ და უცხოელები შემოდიან, შეუძლიათ ივაჭრონ. რაც კარგია, რომ ჩვენ უკვე მოვექცეთ ყველა ერთ ჩარჩოში. მეორე მნიშვნელოვანია ისიც, რომ თქვათ იგივე უცხოელი ინვესტორი, რომელიც შემოდის საქართველოში და უნდა ვაჭრობა, აქაური ფასიანი ქაღალდი იქნება თუ ნებისმიერ სხვა უცხოური, უნდა ხვდებოდეს, რომ აქაც იგივენაირი ჩარჩო ხდება, როგორც თქვათ ევროპაში. ანუ არაფერი ჩვენ აღარ უნდა გავსხვავდებოდეთ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი ბაზრები საკმაოდ წამოეწია ევროპულ სტანდარტებს. ანუ ჩვენ ყოველ შემთხვევაში გალტენთან გარშემო ვცდილობთ, რომ ეს ნორმები და ეს სტანდარტები დანერგილი იყოს, რომ როგორც თქვა ნებისმიერ უცხოურ საბროკერო კომპანიაში თქვენ შეხვალთ და მიიღებთ სერვისს, იმ სერვისზე გასცემთ მაღალ დონეს შემოგთავაზებთ, მაგრამ დაცულობის კუთხით, იგივე ინფორმაციის მიწოდება, ანუ თქვა ტრანსპარენტულობა, ფასების თუ ეგზეკუციის იყოს იგივე რაც იქ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შარტულობამდე შეიძლება თუ არა ცალსახად ითქვას, რომ ადგილობრივი ბროკერეჯები იყო დისკრიმინაციულ, არათანაბარ, კარგი, ესე ვიტყვით, მდგომარეობაში უცხოურთან მიმართებაში, იმიტომ რომ რეალურად ისინი ყოველგვარ კანონს მიიღებენ, მე მგონი ეს. ფაქტი ესე იყო, თუმცა ალბათ იმის გამო, რომ ბაზარიც ძალიან განვითარებული არ იყო, მაინდა-მაინც იმათ ჩართულობა არ იგრძნობოდა, ასე რომ თქვა ვერ ხედავდით ჩვენ ბაზარზე მაინდა-მაინც კონკურენციას უცხოური ბროკერი და ადგილობრივად. თუმცა მე მგონი, რომ იმის გამო გათვალისწინებით, რომ ჩვენს და სხვა ჩვენი კოლეგების ბაზარზე ვცდილობთ, რომ ეს ბაზარი წამოვწიოთ და ცნობადობა საქართველოს როგორც ფინანსური თქვა სერვის ცენტრის გავზარდოთ, უკვე ინტერესი იზრდება არა მარტო თქვა იგივე ქართული ინვესტორებისგან, არამედ უცხოელებიც შემოდიან, ხსნიან ანგარიშს ჩვენთან და ვაჭრობენ როგორც ქართულ ფასიან ქაღალდებს, ისევე საერთაშორისო. ასე რომ ეს ბიზნესი ძალიან მზარდია, ჩვენ ძალიან გვჯერა ამ ბიზნესის და ვაპირებთ, რომ ამაში ძალიან სერიოზული ინვესტიციები გავაკეთოთ. დღეს და ახლა იყო ეს საჭიროება, იმიტომ რომ როცა სხვა სფეროებზე არ ვადარებ ნამდვილად, მაგრამ როცა სხვა დარგებზე ვსაუბრობთ ხოლმე, ხშირად არარეგულირება ან გადასახადების არარსებობა არის იმისი წინაპირობა, არგუმენტი
ისეთ მოყვანილი, რომ პირიქით მეტი უცხოური კომპანია იყო საქართველოში შემოსული. დღეს იდგა აუცილებლად გარდაუვალობა, რომ სანამ თქვათ შემოვიდოდნენ, არც ისე ბევრნი არიან ხო ქართულ ბაზარზე, ანუ ინტერესი ქონოდათ, რომ ჯერ შემოსულიყვნენ და შემდეგ გარკვეულ ჩარჩოში მოქცეულიყვნენ. თუ რაღაცა რისკები იზრდებოდა თანდათან. იცით რა, ორი რაღაცა, როგორც თავიდან თქვი, უნდა გავმიჯნოთ. ერთი არის, რომელიც არეგულირებს საბროკერო კომპანიებს და მეორე წესი, რომელიც უკვე არეგულირებს იგივე მაღალ რისკთან დაკავშირებული პროდუქტების ვაჭრობას. მეორე მხრივ ქონდა გაცილებით რთული სიტუაცია. რეალურად ბაზარზე გაიზარდა ფორექს ვაჭრობით დაკავებული კომპანიების რაოდენობა, რომელიც ლიცენზირებული არ იყო. არ შევეხები ყველას, თუმცა იყო გარკვეული ნაწილი, რომელიც გარკვეულ ჩარჩოში იზრდა და წესებს იცავდა, ხოლო იყო გარკვეული, რომელიც ისეთ დაპირებებს იძლეოდა ხალხში, რომ უბრალოდ არ შეიძლებოდა მიუღებელი იყო. რეპუტაციას საფუჭებიანი. რეპუტაციას ასევე რისკიც არის, ფინანსური რისკია ქვეყნისთვის. ან დაუშვებელი იყო ეს და ეროვნულმა დროულად შეამჩნია, რომ ბაზარი უკვე რაღაცა იზრდებოდა და ამიტომ მივხვდა, რომ აუცილებელი იყო პირველი ამის ლიცენზირება, ანუ მის რეგულაციაში შეყვანა და მეორე წესების დაწესება, რომ მათაც ჰქონდეთ რაღაც ვალდებულებები. არა მარტო იმიტომ, რომ თქვათ უნდა ჰქონდეთ რაღაც პროგრამული უზრუნველყოფა, არამედ ის, რომ კლიენტს უნდა ესმოდეს რა რისკთან არის დაკავშირებული. ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ ყველა შეუძლია ხვალ იყიდოს ნებისმიერ სასწავლო პროგრამული უზრუნველყოფა, აიყვანოს ორი ბროკერი და აიწყოს ვაჭრობა. აქ მთავარია ის, რომ კლიენტს უნდა ესმოდეს რა რისკთან არის დაკავშირებული ნებისმიერი ვაჭრობა. ამას თუ კომპანია აღწევს და ამას თუ თქვათ ტრანსპარენტულად კომპანიას ეუბნება და მეორე მხრივ ასევე აძლევს იმ ინფორმაციას, თუ რა ჯდება ეს ტრანზაქცია, ანუ კლიენტს ესმის თუ რაში იხდის ფულს, ეს არის მთავარია. დანარჩენი ხა კლიენტი თვითონ იღებს თავის რისკს, ვერავინ ვერ დააზღვევს წაგებიდან კლიენტს, თუმცა მთავარია, რომ კლიენტს მიწოდებული ქონდეს ინფორმაცია დროულად და სწორად. და კიდევ ერთი თქვენ აღნიშნეთ, რომ ეროვნულ ბანკთან იყო მუდმივი კომუნიკაცია, ვიდრე კონკრეტულ წესებზე შეთანხმდებოდით. ეს გარდამავალი ეტაპია თუ თქვათ უახლოეს მომავალში აღარ ველოდოთ? იცით რა, ეს პროცესი ძალიან ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს. თქვათ ეხლა მიიღეს ორი წესი, თუმცა მალე ალბათ მიიღებენ წესს, რომელიც დაარეგულირებს ეგრეთ წოდებული პროსპექტუსის წესს, ანუ თქვათ იქნება გარკვეული დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც დაიწერება პროსპექტუსები. აქამდე ხდებოდა ისე, რომ არსებობდა გარკვეული კანონი, თუმცა იძლეოდა საშუალებას, რომ ინტერპრეტაციას ჰქონდა ადგილიდან გარკვეული. როგორი უნდა იყოს პროსპექტუსი? კი, ანუ ძალიან დეტალურად არის უკვე რაღაც გარკვეული დოკუმენტი შემუშავებული, რომელიც ჩვენ გავიარეთ, ჩვენი კომენტარები გავაგზავნეთ, ანუ ამაზე მე მგონი, რომ იქნება გაცილებით უფრო ღია სამუშაო პროცესი და ალბათ არ ვიცი შემოდგომაზე, ალბათ ანუ შეიძლება აგვისტოს ბოლოსაც კი ეროვნულმა გამოაქვეყნოს დოკუმენტი, რომელიც ძალიან მარტივი იქნება ყველა მოთამაშისთვის, რომ ჩამოვყალიბდებით, რომ ეს დოკუმენტი უნდა შეიცვალოს შემდეგი ტიპის დოკუმენტაციას შემდეგი მიმდევრობით. აქამდე ხდებოდა ხოლმე, რომ უბრალოდ ინტერპრეტაცია იყო ჩვენ სხვანაირად გვესმოდა, ეროვნულ სხვანაირად ესმოდა და უბრალოდ ეს რაღაცა დროშიც და წელავდა პროცესს. ეხლა გასაგები იქნება ყველასთვის რა წესები თუ თამაშობ და უფრო მარტივად წავოწინ. ამ თემაზე ბოლო კითხვა, ეროვნულმა ფაქტია, რომ რაღაცა ტიპის რისკები გადააზღვია ამ გადაწყვეტილებით იმავდროულად. ამ შემთხვევაში არ აკითხვა იმდენად როგორც გალტენტაგატის მმართველ დირექტორთან, ამეთ როგორც პროფესიონალ ფინანსისტთან. რა ტიპის რისკები შეიძლება არსებობდეს ამ ბაზარზე პოტენციური საიმისოდ, რაც რეგულატორმა უნდა გაითვალისწინოს, რომ მომხმარებელთა უფლებების დაცვა, რაც არის მისი მთავარი თემა, ამაზე იზრუნოს. რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია, რაც მე უკვე ვახსენე ის, რომ ინვესტორს ესმოდეს თუ რას ყიდულობს. ანუ რეალურად ის დოკუმენტი იქნება თუ ის სარეკლამო ბროშურა თუ ბუკლეტში აღწერილი იყოს რეალობა. ანუ არ შეიძლება თქვა იქ იყოს ნათქვამი, რომ თქვენ მიიღეთ აი ამ მომგებიანობას შეუძლებელია. ეს უბრალოდ შეუძლებელია. და ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ეროვნული ბანკი არეგულირებს გარკვეულ სფეროს, რომ ამ სფეროდან წამოსული მესიჯები თუ კონტაქტი მოსახლეობასთან ხდებოდეს რაღაც ჩარჩოებში. ანუ არ შეიძლება რომ ახალისებდე ხალხს, რომ წაახალისო რომ ივაჭრონ. ეს დაუშვებელია. ადამიანს უნდა მიწს საშუალება რომ ივაჭროს, უნდა მიაწოდო ინფორმაცია, რომ მას საშუალება მიეცადო, მივხვდეს რომ დეპოზიტი აღარ არის მარტო ის, რაც შეიძლება ფული შეინახო. არსებობს სხვა ტიპის პროდუქტები, რისკიანი, ნაკლებ რისკიანი პროდუქტები, რაც შეიძლება დააბანდო ფული და ასევე დეპოზიტზე მეტი ფული მოიგო რეალურად. ეგ არის თავარი მიზანი ჩვენი ბაზრის, რომ საქართველოში, ანუ გადავიყვანოთ მოსახლეობა დეპოზიტებიდან სხვა დივერსიფიცირებულ პორტფელებს. ბოლო კითხვა დავიშალეთ დღეს ყოველ შემთხვევაში კაპიტალის ბაზრის რეფორმებთან დაკავშირებით მე ხშირად მაქვს ხოლმე ეს გამონათქვამები, რომ მე არ მომწონს ტემპი და ის რეალურად რაც და როგორც მიმდინარეობს. როგორც წამყვანი საინვესტიციო ბანკი ამ შემთხვევაში უკვე ბანკის სახელით რა აკლია რეალურად, რომ აი მაგალითად ავა თუ კარგად, მაგრამ ჩვენ მივიღეთ უკვე საპენსიო დაგროვების სისტემასთან დაკავშირებული კანონი. მე ვამბობ, მეც შეიძლება მქონდეს ეგ ისეთი კანონია, რომ არ წარმოუდგენელია რომ არ მქონდეს. ძალიან მაგარია რომ უკვე გვაქვს. რაღაცა დაიწყება ელემენტარული ამ ყველაფრიდან გამომდინარე.
რაღაცას აქვაკლებთ, საიმისოთ რომ ის საფონდო ბირჟა განვითარდეს, ალტერნატიული ფინანსური წყაროები განვითარდეს, რას ფიქრობთ? ის რა არის, მე პირველად ვიტყოდი რომ ამას დრო ჭირდება. სასახად დრო დავკარგეთ. გაცილებით რომ ჩქარა შეიძლება ამ პროცესის დაწვრა წლების განმავლობაში ჩვენგან იყო მოთხოვნა წლების განმავლობაში მოთარიღო ეს ცვლილებები. თუმცა ხედავთ რომ ძვრები და არის ბაზარზე, ისიც რომ პარლამენტმა მიიღო ეს კანონი უკვე მნიშვნელოვანი არის, მიუხედავად იმისა შეიძლება ხალხს ზოგმა თქვას რომ რაღაც ხარვეზები არის, მაგრამ მე მგონია რომ მნიშვნელოვანია. უნდა დავზრათ ეს პროცესი, რომ რაღაც ქვეყანაში უკვე რაღაც ფულის შენახვის, დაზოგვის კულტურა ჩამოვაყალიბოთ. მესმის რომ ბევრი თქვის რომ ხალხს არ აქვს ფული და რა დაზოგონ. თუნდაც ის პატარა ლარი 2 ლარისო დღეში გადადოს იმ ადამიანმა, ვინც მუშაობს, ეს ხელფასი აქვს და თან კომპანია გადაერთის 2%-ს და მთავრობას გადაერთის პლუს, მე მგონი მნიშვნელოვანია კულტურულად რომ ადამიანი შეეჩვიოს ამ დაზოგვის კულტურას. მეორე რაც შეეხება განვითარებას არის ის, რომ მაგალითად დღესდღეობით მინდოროს მუშაობა იგივე ფონდების კანონმდებლობასთან. რაც არ ქონდა ჩვენ ბაზარზე რეალურად ნაკლებობა ინსტიტუციონალური ინვესტორების და ეს ფონდების კანონმდებლობა ხელს შეუწყობდა ასეთი ტიპის ინვესტორების გაჩენას. ეს არის მნიშვნელოვანი, ასევე ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რომ ვიმუშაოთ იგივე უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, რეიტების სტრუქტურირებაზე, ასევე ვიმუშაობთ იგივე სეკურიტიზაციაზე, რაც ნიშნავს რომ უძრავი ქონები თუ სხვა აქტივები თუ უზრუნველყოფილი ბონდების გამოშვება შესაძლებელი იყოს. ასე რომ ბაზარი ვითარდება, ამას დრო ჭირდება, თუმცა მინდა ვთქვა რომ ამ ეტაპზე ეროვნულ ბანკთან და იგივე მთავრობის წევრებთან გვაქვს კომუნიკაცია და ჩემი აზრით ძალიან აჩქარდება ტემპი მომავალ თვეებში თუ წლებში. ოთარ ჟალიკაძე, გალტენ დაგარტის მმართველი დირექტორი, მადლობა მას სტუმრობისთვის. გავალთ რეკლამაზე, გავაცილებ სტუმარს და სულ დაგიბრუნდებით. მადლობა. იაპონიის ქუჩებში ისეთი სათვალთვალო კამერები გამოჩნდება, რომლებიც დანაშაულს მოხდენამდე ამოიცნობენ. იდეა ერთ-ერთ მეცნიერს ეკუთვნის, რომელიც იტალიაში მაღაზიაში მუშაობდა და რამდენჯერმე გაძარცვეს. პოლიცია უკვე დაინტერესდა ავტორის იდეით, თუმცა პროექტის განსახორციელებლად ძალიან დიდი რესურსია საჭირო. მონაცემები big data ფორმატში და გამოთვლითი სიმძლავრეები სხვადასხვა მათ შორის სოციალურ ქსელებში გავრცელებული ინფორმაციის დასამუშავებლად. დილა უნგრაშვილმა მოგვიმზადა მიმოხილვა და ნახოთ მოკლე სიუჟეტი. იაპონიამ კიდევ ერთი ნაბიჯით გადაწყვიტა დროს გაუსწროს და ამის დასამტკიცებლად ისეთი ქუჩის კამერების გამოყენება გადაწყვიტა, რომელიც დანაშაულს მოხდენამდე ამოიცნობენ. პრაქტიკაში გამოყენებით იაპონია იქნება პირველი, მაგრამ იდეა ამერიკას ეკუთვნის. კონკრეტულად კი სტივენ სპილბერგს, რომელიც 2002 წელს ფილმში Minority Report მომავლის სურათში აღწერა. ფილმში ნათლად ჩანს, რომ მაღალ განვითარებული ტექნოლოგიების წყალობით პოლიცია ბოროტმოქმედებს მანამდე აკავებდა, სანამ ისინი დანაშაულის ჩადენას მოასწრებდნენ. 16 წლის შემდეგ იდეის განხორციელება იაპონელმა ფიზიკოს, მათემატიკოს და სინოპტიკოსმა მამიკ აჯიტამ დაიწყო. ავტორს იტალიაში საქმიანობისას რამდენჯერმე ძარცვის ფაქტმა უბიძგა ასეთი კამერების შექმნისკენ. მეცნიერმა შეისწავლა პოლიციის მიერ ოფიციალურად აღრიცხული დანაშაულის ფაქტები, მათი ჩადენის ადგილების სიხშირე, დღეები, დრო და ამინდი. შეგროვებული ინფორმაციის საფუძველზე კი შექმნა ალგორითმი, კრიმინალური შემთხვევების ანალიზის პროგრამა, რომელმაც მეცნიერს ავტომატურად შესთავაზა გადაადგილების უსაფრთხო მარშრუტები და დრო. ამ მოწყობით დაინტერესდა იაპონიის პოლიცია და პროექტის განხორციელება 2020 წლის ოლიმპიადის უსაფრთხოებისთვის მოისურვა. იაპონელი მეცნიერების თქმით რჩება რამდენიმე გადაუჭრელი იურიდიული და ტექნიკური პრობლემა, მაგალითად, როგორ უნდა მოახდინოს რეაგირება პოლიციამ ხელოვნური ინტელექტის მიერ ნავარაუდევ კანონდარღვევაზე. ასევე უპასუხოდ არის კითხვა, თუ რა რეაქცია ექნება დანაშაულის შესაძლო მსხვერპლს გაფრთხილების მიღების შემდეგ და გამოიწვევს თუ არა ეს სიტუაციის გამწვავებას და არეულობას. ჯერ ასეთი კამერები საქართველოში არ გვაქვს, მაგრამ ჭკვიანი კამერები თითქმის 1 წელია დაახლოებით 7-8 თვე არის, რაც საქართველოში ეტაპობრივად მონტაჟდება და 2018 წლისათვის სრულად იქნება მისი დამონტაჟება ამ შემთხვევაში უკვე დასრულებული. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს გიორგი არსაშვილთან, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მადლობა ჩართვისთვის, მით უმეტეს კონკრეტული ლოკაცია შეერჩა ამისათვის. თქვენგან მინდა მოვისმინოთ სხვათა შორის სოციალურ ქსელებში ძალიან გააქტიურებული საზოგადოების განხილვა იმაზე, რომ ჭკვიანი კამერებისგან გარკვეული შედეგები უკვე არის და რიგ შემთხვევაში ჯარიმებიც. სად ამოქმედა და რას ამ შემთხვევაში ხედავს ჭკვიანი კამერა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა აღნიშნავ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიური სიახლეების დანერგვა შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. შესაბამისად, საგზაო უსაფრთხოების გამტკიცების მიზნით
ქვეყნის მასშტაბით ინერგება ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ვიდეო კამერების სისტემა. უკანასკნელ პერიოდში, როგორც ჩვენ ვამხსნებთ საზოგადოებას, ქალაქ თბილისის მასშტაბით სრული დატვირთვით ამოქმედდა 200 ჭკვიანი ვიდეო კამერა, ასევე დამატებით შეიქმნა სექციური სიჩქარის კონტროლის ლოკაციები, დამატებით 3 ლოკაციაზე თბილისის მასშტაბით და მნიშვნელოვანი არის, რომ როგორც ჩვენ აღვნიშნეთ წინა გამოსვლებში, ქალაქ ბათუმის მასშტაბით ასევე ამოქმედეთ 114 ლოკაციაზე 125 ზოგადი ხედვის ვიდეო კამერა, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს არა მხოლოდ ავტოსაგზაო მოძრაობის რეგულირებას, ასევე დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. რაც შეეხება უშუალოდ ჭკვიან ვიდეო კამერებს, ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ადმინისტრაციული სამართალდარღვევა აუცილებლად არის აღრიცხული ჭკვიანი ვიდეო კამერების მიერ და შესაბამისად ყველა მძღოლი, ვინც არ ღვევს საგზაო მოძრაობის წესებს, მყისიერად ღებულობს SMS შეტყობინებას ამ კონკრეტული ადმინისტრაციული სამართალდარღვევის თაობაზე. ბატონო გიორგი, შესაბამისად განსაკუთრებით გისმენთ დაასრულეთ აზრი და შემდეგ. შესაბამისად განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეულ მძღოლს ჰქონდეს მითითებული მისი ვალიდური მობილურის ნომერი შესაბამის აპლიკაციაზე, რათა მან მყისიერად მიიღოს SMS შეტყობინება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის შემთხვევაში. ახალი 200 კამერის პირობებში, რაზეც ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტრი გიორგი გახარია საუბრობდა საქართველოს პარლამენტში საკუთარი პროგრამის წარდგენისას. ეს ჭკვიანი კამერები, ბატონ გიორგი, ამ შემთხვევაში თქვენ მოგმართავთ, ითვალისწინებს თუ არა იმას, რომ ღია იყოს მათი ლოკაციები, ანუ მძღოლებმა იცოდნენ რეალურად მათი ადგილმდებარეობა, თუ არის საუბარი ერთგვარად რაღაცა ფარულ, როგორ თქვა, მიყურადებობაზე არ გამომივა, მთლად სწორი თქვა, თუ კონტროლზე, რომელიც ასევე მიღებული თემა არის ბევრ ცივილიზებულ ქვეყანაში, თუმცა მე მაინტერესებს ამ smart კამერების ფარგლებში, ამ ჭკვიანი კამერების ფარგლებში რა ძირითად გეოგრაფია ქუჩებზე, გამზირებზე შეიძლება გავაკეთოთ აქცენტირება თქვენი ჩართვისას ახლა. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვა შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. შესაბამისად, მოქმედი კანონმდებლობა პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ პირდაპირ განმარტავს, რომ ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც არის ვიდეო კონტროლი, შესაბამისად უნდა იყოს კონკრეტული გამაფრთხილებელი აბრა. აქედან გამომდინარე, ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც ამოქმედდა ჭკვიანი ვიდეო კამერები, წინსწრებად ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მიიღოს ინფორმაცია ამ კონკრეტული აბრების მეშვეობით. ასევე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს ინფორმაცია არავითარ შემთხვევაში არ არის დაფარული და შესაბამისად ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მიიღოს კონკრეტული ინფორმაცია ამ ვიდეო კამერების განთავსების თაობაზე. მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის თვითმიზანი არ არის, რაც შეიძლება მეტი მძღოლი დაჯარიმდეს. ჩვენთვის მთავარი თვითმიზანი არის საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება და საგზაო მოძრაობის წესების დარეგულირება. შესაბამისად, ამ მხრივ ჩვენ ყველანაირად ვზრუნავთ იმისათვის, რომ იყოს მაქსიმალურად უსაფრთხო გარემო, როგორც საქალაქთაშორისო გზებზე, ასევე ყველა იმ საგზაო მონაკვეთზე, სადაც შესაძლოა არსებობდეს გარკვეული რისკები ადმინისტრაციული სამართალდარღვევების. თქვენ ახსენებთ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებს, რომელიც ძალიან ფართო ცნება არის ამ შემთხვევაში, თუ შეგვიძლია კონკრეტიკა შევიტანოთ ამაში და კიდევ ერთი, შეძლებენ თუ არა ეს კამერები, მათ შორის ტექნიკური დათვალიერების არ მქონე ავტომობილების გამოვლენას და ამ შემთხვევაში როგორ მოხდება კანონის აღსრულება, რა ფორმით შეიძლება ველოდოთ, რომ ის ავტომობილები, რომლებიც ქუჩაში გადაადგილდებიან ნებართვის გარეშე, ამ შემთხვევაში ტექ დათვალიერების გარეშე და მათ ვთქვათ, ვერ გაიარეს ტექნიკური დათვალიერება, რა ფორმით შეეზღუდებათ, ჩამოერთმებათ გადაადგილების უფლება და ასე შემდეგ. და იმის გათვალისწინებით, რომ აქ მძღოლის იდენტიფიცირება ძალიან რთული არის და რთული არის, რომ კონკრეტულად ავტომობილის მფლობელთან იყოს დაკავშირებული ის ჯარიმა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. პირველ ყოვლისა მინდა განვარტო ის ადმინისტრაციული სამართალდარღვევები, რომლებზეც ავტომატურ რეჟიმში მოქმედებს ჭკვიანი ვიდეო სამეთვალყურეო სისტემა. ეს არის, რა თქმა უნდა, სიჩქარის გადაჭარბება, ორმაგი ღერძულა ხაზის გადაკვეთა
მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლში გადაადგილება, მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით გადაადგილება და მონიშნის არ დამორჩილება. ანუ 5 ყველაზე გავრცელებული ადმინისტრაციული სამართალდარღვევა იქნა იდენტიფიცირებული ჩვენს მიერ და სწორედ ამ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზე ხდება ჭკვიანი ვიდეოკამერების მეშვეობით რეაგირება. თუმცა იმ ლოკაციებზე, სადაც არის სხვა ტიპის დარღვევები, ასევე რეაგირებენ ჭკვიანი ვიდეოკამერები. რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას ავტოტეკ დათვალიერებასთან დაკავშირებით, შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ მხრივ ინტენსიურად მუშაობს, რათა ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემით მოხდეს იმ სატრანსპორტო საშუალებების იდენტიფიცირება, რომლებსაც უნდა გაევლოთ ტეკ დათვალიერება და იმ შემთხვევაში თუ კი მათ დადგენილ ვადაში მაინც არ გაიარეს ტეკ დათვალიერება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მოხდეს კონკრეტული სანომრე ნიშნის ამოცნობა და ავტომატურ რეჟიმში ამ სატრანსპორტო საშუალების დაჯარიმება. შესაბამისად, მე მინდა მოუწოდე ყველა მძღოლს, ყველა ავტოსატრანსპორტო საშუალების მესაკუთრეს, რომ დადგენილ ვადაში აუცილებლად გაატარონ მათი ავტოსატრანსპორტო საშუალება ტეკ დათვალიერებას, რათა ჩვენ თავიდან ავირიდოთ სხვა გართულებები, რაც შესაძლოა წარმოიშვას ავტოსაგზაო მოძრაობის დროს. თანხებთან დაკავშირებით მინდა კითხო, წინასწარ ფაქტობრივად დაანონსებული იყო რა ბიუჯეტი დასჭირდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ჭკვიანი კამერებით აღჭურვისათვის მთელი ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ დღეს რა თქვა თანხა გაქვთ ასათვისებელი და გჭირდება თუ არა დამატება ამ ნაწილში, თუ შეგიძლიათ დღეს ინფორმაციის გაზიარება. ამ ნაწილში მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გეგმაზომიერად ვახორციელებთ შესყიდვებს, ესე იგი ყველა ტიპის ვიდეოკამერა შესყიდული იქნა მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, ასევე შესყიდული იქნა ოპტიკურ-ბოჭკოვანი ქსელის მომსახურეობა და რა თქმა უნდა სერვერული ინფრასტრუქტურა, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ამ ტიპის პროექტებისათვის. აქვე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო მუნიციპალიტეტების ჩართულობა ამ პროექტში და შესაბამისად ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემა მოცული იქნება არა მხოლოდ დედაქალაქის მასშტაბით, არამედ სრულიად საქართველოს მასშტაბით იმ მუნიციპალიტეტებში, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროექტში. ამ მხრივ ჩვენ ვახორციელებთ სწორედ სამოქმედო გეგმის მიხედვით განსაზღვრულ აქტივობებს და შესაბამისად შესყიდვის პროცედურები იმ ტექნიკური საშუალებების, რომლებიც სისტემას სჭირდება, ამ ეტაპზე უკვე შესყიდულია და ჩვენ უკვე გადასულები ვართ ეტაპობრივად სხვადასხვა ლოკაციებზე ამ სისტემის გამოქმედებას. ბოლო კითხვა მაქვს ბატონო გიორგი, ეგრეთ წოდებული შავი წერტილები, სადაც კამერები არ არის ხოლმე და ჩვენ რამდენჯერმე გვქონდა შემთხვევა, როდესაც გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით აღმოჩნდა, რომ კამერების ჩანაწერები არ არსებობდა. დღეს თქვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი შეგიძლიათ თუ არა ჩვენს მაყურებელს უთხრათ, რომ განსაკუთრებით დედაქალაქის მასშტაბით, სადაც ძალიან ბევრი კამერაა, თუმცა რიგ შემთხვევებში ხდებოდა, რომ ისინი არ მუშაობდნენ, ეს პრობლემა აღმოფხვრელია და ყველგან სადაც კამერაა, შესაბამისად იგივე დანაშაულის პრევენციისათვის ან ჩადენილი დანაშაულის გამოვლენისათვის არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს რესურსი, რომ ყველა კამერა მუშაობდეს და ფლობდეს ინფორმაციას. მე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, დღეის მდგომარეობით შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე არსებული ვიდეოკამერები სრული დატვირთვით მუშაობს, მაგრამ უნდა აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო რა თქმა უნდა შეუძლებელი არის, რომ საქართველოს მასშტაბით ყველა წერტილი, ყველა კუთხე იყოს მოცული ჩვენს ბალანსზე არსებული ვიდეოკამერებით, ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ ლიცენზირებადი სუბიექტების მიერ ამოღებულ ვიდეოფირს, როგორებიც არის სააფთიაქო ქსელი, როგორიც არის სავალუტო ჯიხურები, როგორიც არის აზარტული თამაშობების ადგილები და ავტოგასამართის ადგურები. ამიტომ ჩვენ ამ ობიექტებს სისტემატურ რეჟიმში არაგეგმიურად ვამოწმებთ, რათა მათ მუდმივად წესრიგში გქონდეთ გარე ვიდეო სამეთვალყურეო სისტემა, ვინაიდან იმ შემთხვევაში თუ კი კონკრეტულ ლოკაციაზე არ არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე რიცხული ვიდეოკამერა, ჩვენ შესაძლებლობა გქონდეს, რომ ყისიერად ვიდეო ფაილი ამოვიღოთ კერძო სუბიექტისგან, რომელიც ფარავს იმ კონკრეტულ ლოკაციას, რომელიც მნიშვნელოვანი არის საგამოძიებო ინტერესებისათვის. ასე რომ მე შემიძლია გითხრათ გადაჭრით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ მხრივ ატარებს ძალიან
კომპლექსურ ღონისძიებებს, რათა გარე ვიდეო სამეთვალყურეო სისტემები, ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანზე რიცხული თუ სხვა სუბიექტების მუდმივ რეჟიმში იყოს, ასე ვთქვათ, გამართულ მდგომარეობაში. ამიტომ მე ჩვენის მხრივ მოუწოდებ ყველა ლიცენზირებადი დაწესებულების წარმომადგენელს, რომ ყოველთვის გამართულ მდგომარეობაში გქონდეთ გარე ვიდეო სამეთვალყურეო სისტემა, რათა ჩვენ ყველამ კონკრეტული წვლილი შევიტანოთ კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებების განხორციელებისას და შესაბამისად ხელი შეუწყოთ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. გიორგი არსოშვილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი, გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში, მადლობა მას და შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ ჩართვისთვის აღმოჩნდა, რომ შვენიერი რესპონდენტია და თუ უფრო მეტად იაქტიურებენ სამინისტროები, არ აღმოჩნდებიან ხშირად იმ მდგომარეობაში, რაც ჩვენგან კრიტიკას იმსახურებს, მხოლოდ სამართლიანს. მადლობა ამ ჩართვისთვის, ძალიან დეტალურ და მნიშვნელოვან საუბარს იმ აქცენტებზე, რაზეც გიორგი არსოშვილმა ისაუბრა, სულ რამდენიმე წუთში მისი ჩართვის ვიდეო ვერსიას, რომელიც არა მხოლოდ მძღოლებისთვის და ან ავტომოყვარულებისთვის, ყველასთვის სასარგებლო იქნება, უკვე ნახავთ BMG-ზე. ასევე ეს რამდენიმე ნიუსათა ჩამოყალიბდება იმავე BMG-ზე. ჩვენ ახლა მოკლე პაუზა გვაქვს და სულ რამდენიმე წუთში მაგარი ამბავი, რომელიც ზაზაფაჩულიას და კომპანია გალფს უკავშირდება და იმაზე მაგარი ამბავი კიდევ ის გახლავთ, რომ ზაზაფაჩულია და კომპანია გალფის გენერალური დირექტორი გიორგი დევაძე საქმიანი დილის სტუდიის კულისებში არიან და სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. Number 27, Zaza Pachulia. I might chip boss man. I got this, yeah. Nothing easy. Nothing easy. Pachulia dives to the net. Herediga Thomas. Zaza Pachulia. Can't be drunk, can't be stopped, can't be moved, can't be rocked, can't be shook. We hot. Nothing easy. Nothing easy. Came to get started, came to get right. Turn down the music, turn on the mic. When you niggas heard me when I speak, I do as I say. I hustle, I grind, don't get in my way. I'm pimping my hoes, I'm jacking my foes. Milton, an off-balance jumper, got it up on the iron. Pachulia, offensive rebound to beat the buzzer. Rainbow from the baseline, a Larry Bird angle. Hey, Shefty, sorry, Shefty. My big concert that is Georgia. Don't talk to me Russian, man. Zaza Pachulia. There you go.
დილა მშვიდობის, ამ ვიდეოს შემდეგ ბურთით მოედანზე მინდა ყოფნა, მაგრამ აქაც მშვენიერი მოედანია საქმიანი დილაში, რომ ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან თემებზე და უმასპინძლო ძალიან მნიშვნელოვან სტუმრებს. კომპანია Golf-მა ზაზაფაჩულიას სახელობის საკალათბურთო მოედანი გახსნა. კომპანია და NBA-ის ორგზის ჩემპიონი აქტიურად თანამშრომლობენ და ერთობლივად უწყობენ ხელს ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას. როგორი იყო ემოციები და როგორ ჩაიარა გახსნის ცერემონიამ ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ვნახავთ. ეს NBA-ის ორგზის ჩემპიონი ზაზაფაჩულია. პირველი ქართველი კალათბურთელი, რომელიც მსოფლიო ჩემპიონი გახდა, თან არაერთ გზის. Golf-ისა და ზაზას თანამშრომლობის ფარგლებში არაერთ განხორციელებულ პროექტთან ერთად მისი სახელობის კალათბურთის მოედანიც გაიხსნა. მოედნის საფარი და ინფრასტრუქტურა სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო საკალათბურთო სტანდარტებს. Golf-ის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში უამრავ ღონისძიებებში მონაწილეობთ, რომლებიც დაკავშირებულები არიან ახალგაზრდების განვითარებასთან, სპორტის განვითარებასთან, ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციასთან და დიდი სიხარულით ჩავერთეთ ამ პროექტში, რასაც ქვია ზაზაფაჩულიასთან თანამშრომლობა. ჩვენ უკვე მეორე წელია თანამშრომლობთ ამ უდიდეს სპორტსმენთან, ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ქართულ სპორტსმენთან, რომელიც ალბათ ყველა ახალგაზრდისთვის სამაგალითო ადამიანია. საკალათბურთო მოედნის მშენებლობის ორგანიზებაში ასევე აქტიურად იყო ჩართული დიდუბის გამგეობა და თბილისის მერია. ეს კონკრეტული ობიექტი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რამოდენიმე ფაქტორის გამო. პირველ რიგში ის არის ზაზაფაჩულიას სახელობის და მისი ძალისხმევითაც ძალიან დიდი ძალისხმევით განხორციელდა ეს პროექტი და ასევე ის არის საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტების მიხედვით რეაბილიტირებული მოედანი. ღონისძიებაზე პროექტის ეთამაშე ზაზა სტრიტბოლის დასკვნითი ფინალური მატჩიც გაიმართა, სადაც პროექტის გამარჯვებულებმა და ზაზაფაჩულიამ კალათბურთი ითამაშეს. პროექტი ერთი თვის განმავლობაში Golf-ის Facebook გვერდზე მიმდინარეობდა, სადაც 10 საუკეთესო მონაწილე გამოვლინდა. გაიხსნა Golf-ის მოედანი, მუბანში სადაც მე დავიბადე და გავიზარდე და ძალიან მიყვარს, ძალიან ვაფასე, ჩემი ბავშვობა აქ დაიწყო. ჩემი კალათბურთის კარიერა აქ დაიწყო, ამ მუბანში დაიწყო. სამწუხაროდ იმ მოედანზე, სადაც მე ვთამაშობდი, ეხლა კორპუსი დგას და რო გადახედო რეალურად ქალაქში არის მოედნების ნაკლებობა, რის გამოც Golf-თან ერთად გადავწყვიტეთ, ანუ ორივეს იდეა იყო ესეთი და მონდომებით გაიხსნა ესეთი ლამაზი მოედანი, სადაც ბავშვებს შეიძლება კალათბურთის თამაში, ჯანსაღი ცხოვრების შეყვარება. ზაზაფაჩულიას სახელი საქართველოს ისტორიაში ოქროს ასოებით უკვე ჩაწერილია. მთავარი ამისი ღირსეული მემკვიდრეები მომავალ თაობაშიც გამოჩნდნენ, რაშიც იმედია ეს საკალათბურთო სტადიონიც გარკვეულ წვლილს შეიტანს. ზაზაფაჩულია დეტროიტ პისტონსის კალათბურთელი, გიორგი დევაძე Golf-ის გენერალური დირექტორი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. როგორი დილა? ზანებისთვის მშვენიერი დილა. უშიდან სულად მომხდა დეტროიტ პისტონსში არ ვარ. ჯერ არა. სამაგერო საქმიანი დილას ხო ხარ შეჩეული და ეხა მოყევი როგორ უყურებ, მაგით დავიწყოთ საქმიანი. როგორ ემთხვევა თან დროში ისე რომ ძალიან ოსე ამერიკაში ძილის წინ თქვენ იღვიძებთ, თქვენ წინ ხართ რა თქმა უნდა. საქართველოს წინ ხართ, ძალიან მიყვარს თქვენი განაცემა, ეს სხვადასხვა არ უთქვიათ ამათ, რომ ესე თქვიო. ჩემი აზრი არის, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაციის გაგება, კარგი და დადებით ინფორმაციის გაგება შეიძლება თქვენგან. საქართველოზე, სოფლიოზე, რაც გამოგადგება ადამიანის ცხოვრებაში, რაც ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ასე რომ ესე გააგრძელეთ ჩემი თხოვნა, არ შეცვალოთ. მადლობა ამ სტუმრობისთვის. თქვენი გულშემატკივარი ვარ, აი ნამდვილად და ერთ-ერთი მაყურებელი. საახალწლო ხუმრობად არა, მაგრამ გამოგადგებათ აი სხვადასხვა თიზერების და რაღაცების გასაკეთებლად დიდი ეჭვი მაქვს. ნუ ამაზე მაღალი ტიტულით არ შეიძლება იყოს. იგივე ცხადია. უნდა ვთქვა, რომ პირველი შემთხვევა, როცა მე დღეს სპორტის არსებობას ჩვენ გადაცემაში არ ვაპროტესტებ. არ ვაპროტესტებ და დარჩი საქმიანი დილის ამ ფორმატში. სხვათა შორის იგივე ნამდვილად ითქმის Golf-ის გენერალურ დირექტორზე, რომელიც თვითონ ხორციელი ძლივს მოვიყვანეს სტუდიაში და ამისთვის კიდევ ერთხელ მადლობა ზაზაფაჩულიას, იმიტომ რომ Golf-ის ტოპ მენეჯმენტის ყოფნა სამ სტუდიაში ნამდვილად არ ვუჩივით და მადლობა ყველას მათ ჩვენს გვერდში ყოფნისთვის, მაგრამ ფაქტია რომ გიორგი პირველად არის ჩემთან ესე სტუდიაში და ამიტომ გიორგი დევაძეს კიდევ ერთხელ მივესალმები Golf-ის გენერალურ დირექტორს. დიდი მადლობა. ზაზა ორგზის Forbes-ის ყდა არის.
საქართველოში ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ახალი სიმაღლიდან იგი მეორე ახალ სიმაღლეზე წავიდა. ამაში გალფის ჩართულობა იყო, ვიდრე ზაზას თემას დაუბრუნდებით. რა ტიპის პროექტს ახორციელებს ახლა გიორგი გალფი და რა მიმართულებაზე აკეთებს აქცენტირებას, რაზეც გუშინ ჩვენ პირდაპირ ეთერშიც უყურებდით BMG-ს საშუალებით, ჩართულები ვიყავით ბატონო ჩემო. გულისხმობ კომპანიის პროექტებს თუ კომპანიის პროექტებს ზაზასთან ერთად ამ შემთხვევაში მე ვიტყვი იმას, რომ გალფი არასოდეს არ უჩიოდა პროექტებში მონაწილეობას, მაგრამ ეს პროექტი არის განსაკუთრებული. რითი არის განსაკუთრებული? პირადად ჩემთვის არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ ეს ეხება ახალგაზრდების სწორ განვითარებას, ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას და როცა ასეთი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას ახდენ ადამიანთან ერთად, რომელიც არის ახალგაზრდებისათვის ასე ვთქვათ მორალური სტანდარტი და მისაბაძი მაგალითი, ეს არის ჩვენთვის ორმაგი სტიმული. პირადად ჩემი შვილი დადის ზაზაფაჩულიას სკოლაში და ვერ წარმოვიდგენთ ისე შეიცვალა 8 წლის ბავშვი ამ სკოლაში სიარულის შემდეგ რა. სტადიონზე რომელზეც მე თამაშობდი კალათბურთს, სულ რამდენიმე წუთის წინ იყო, ეხლა დგას კორპუსი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მოხდა ეს ბევრ მაყურებელს ყურში, მაგრამ მეორეს მხრივ საქართველოს ერთ-ერთი გამოჩენილი სპორტსმენი მიუთითებს, რომ თბილისში არის კიდევ ბევრი ლოკაცია, სადაც არის შესაძლებელი გაიხსნას ესეთი სპორტული ოაზისები. ზაზა რა გქონდა კონკრეტულად მხედველობაში, მე ვიცი რომ ბიზნესის ძალიან სერიოზული მხარდაჭერი ხარ და იმავდროულად ცხოვრების ჯანსაღი წესისთვის რა არის რეალურად კიდევ გადასადგმელი და რა მოხდა რეალურად გუშინ ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, საცხოვრებელი ადგილები მნიშვნელოვანია, როცა ქალაქი ვითარდება, ქვეყანა ვითარდება, საჭიროა ნამდვილად, მithmetes თუ ახალი კორპუსი სტანდარტებთან შეეფარდება. მაგრამ ამასობაში ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ესეთი სპორტული მოედნები ძალიან მნიშვნელოვანია. პირად ჩემი გამოცდილებით, აი მართლა კალათბურთი შემიყვარდა, მიუხედავად იმისა, რომ დედე ჩემი იყო კალათბურთელი, კალათბურთის თამაშის ზოგადად აი თვითონ პროცესი, ხო, დედე ჩემი ხარ მეთამაშებოდა, მაგრამ აი თვითონ პროცესი შემიყვარდა ეზოში, აი მოედანზე, რომელიც დღესდღეობით აღარ არის, მაგრამ სამაგიეროდ მე მივდექი ამას როგორც მოტივაცია იყო ჩემთვის და გალფთან ერთად გავაკეთეთ ის, რაც ყველამ ეხლა ნახა, რომ უფრო მაგარი მოედანი და უფრო ლამაზი. იმის იმედით, რომ აი ზუსტად აი მე რაც გამოვიარე, იგივეს გაიმეორებენ ბავშვები. მოწყდებიან ამ კომპიუტერებს, ტელევიზორებს და უფრო დადებით საქმეს გააკეთებენ. მათთვისაც, მათი კარიერა ძალიან მაგარი იქნება და რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის ამ მნიშვნელოვანია, რაც უფრო მეტი ჯანსაღი ბავშვი გეყოლება და სპორტში შეყვარებული. არა საჭირო რომ ყველამ და ესეც იქნება, ყველა მაღალ დონის სპორტს ვერ ითამაშა, ყველა პროფესიონალი ვერ გახდება, მაგრამ სპორტის სიყვარული ზოგადად იმდენ რაღაცას გაძლევს ნებისმიერ ადამიანს, რაც შეიძლება ნებისმიერ სხვა სფეროში თან წაიღო ეს გამოცდილება, იგივე გუნდურობა, იგივე პროფესიონალიზმი, იგივე დისციპლინა, რაც ჩვენ ყველა სფეროს ადამიანებს საერთო გვაქვს და საჭირო არის. ასე რომ მე ვამაყობ მართლა ამ პროექტით და დიდი მადლობა ვარ ყველა ანუ ეს გუნდური კოლექტიური მიღწევა იყო და ყველას დიდი მადლობა ვარ. ამ შემთხვევაში ჩვენს საქმიანი დილაში რუბრიკაში რომელიც გვაქვს სპორტული გვისაუბრია რა ჩართულობა ბავშვების არის დაკლებული ფეხბურთშიც, კალათბურთშიც, ყველა სპორტის სახეობაში. ერთ-ერთი მიზეზი არის თუ არა რომ რეალურად თქვენ გაქვთ აკადემია, სადაც ძალიან ბევრი ბავშვი დადის და ვარჯიშობენ, ვითარდებიან, არის ქალაქში რაღაც მოედნები, მაგრამ ეს არა, ეს ხო, აი ინფრასტრუქტურის ნაკლებობაა რეალურად თუ ის რომ უბრალოდ აღარ აინტერესებს პატარა ბავშვებს სპორტი. ეცი რა ორივე, მაგრამ დავიწყებდი ალბათ დღევანდელ რეალობაში 2018 წელს რაც შემოვიდა ჩვენთან ეს სმარტფონები, ტექნოლოგია ის განვითარებულია. რა თქმა უნდა, საინტერესოა, ახალგაზრდობას ბავშვებს ძალიან უყვართ, მაგრამ მისი გამოყენება სწორად არ ვიცით და ზედმეტად უთმობ დროს. რაც შემისას არა მარტო ბავშვების, არამედ ნებისმიერი ადამიანისთვის შეიძლება ეს უარყოფითი იყოს.
ძალიან დიდი დრო მიაქვს და ის რაც საჭიროა ჩვენს ცხოვრებაში და რაც საჭირო ჩვენ განვითარებისთვის იქიდან დროს ვიღებთ პრინციპში და უაზრობებს უთმობ დროს. იგივე სოციალური ქსელი მეც მაქვს პირადად თითქმის ყველგან ვარ, მაგრამ აი დაბალანსება ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ამას მოახერხებ, შეიძლება ეს სოციალური ქსელი იქით დადებითად გამოიყენო და სწორად გამოიყენო და წაგადგეს ადამიანს შენ ცხოვრებაში. ასე რომ მე ვფიქრობ ორივე პრობლემა არის და იმის იმედით რომ ესეთი ლამაზი ალბურთის მოედანი გაქვს და იმედი მაქვს თვალი ხო იცი მაინც სხვანაირად უყურებს და იმედი მაქვს დადებენ ბავშვები ამ ტაბლეტს რაც ქვია და ჩავლენ მოედანზე და ითამაშებენ. ხო, ადრეც ახლა ესეთი ვიზუალის მოედნები, როცა საზამაგალითიც გადათამაშ არის. ასეთი მოედანი ღიაცის ქვეშ მალე არ გაფრთხდება? არის სპეციალური მოედანი არის სოფლის სტანდარტის, სოფლის სტანდარტის, ასე რომ რა თქმა უნდა მოვაც მნიშვნელოვანია და სხვა შორის ერთ-ერთი ჩემი მესიჯი გზავნილი ეს იყო რომ ეს არის თქვენი, ეს არის ჩვენი მეც მედი მაქვს ჩემი შოფერი და ჩვენ უნდა მოვარ როგორც საკუთარ სახლს უვლით ხო ჩვენს ოთახს უვლით ჩვენს დასაჩვენს ნივთებს აი ეს უნდა მოვაროთ იმიტომ რომ ეს უნდა იყოს მაგალითი ჩემი თხოვნა იყო და რეკომენდაციაც რომ ეს უნდა იყოს მაგალითი რომ ჩვენ და სხვა კომპანიებს გავუშვათ კიდე იმის სურვილი რომ სხვადასხვა ლოკაციებში და სხვადასხვა უბნებში და სხვადასხვა ქალაქებში გაიხსნას ანალოგიური მოედანი ეს ჩემი სახელობის იქნება თუ სხვისი არ აქვს მნიშვნელობა არა მარტო კალათბურთის სხვა სპორტის სახეობების არიანაც ჯანსაღი ცხოვრება მაგრამ კალათბურთით არ შემოიფარგლება. ისე მაგარი მანქანები მიდიოდნენ და ფაჩულია თამაშობს. ეხლა ვაკვირდები კადრებს და არ გამოჩნდა. კაი, გიორგი წეღან ვერ დაგასრულებინე ზაზა საუბრობდა. ეს არ არის ჩვეულებრივი ტექნოლოგიის სტადიონი და მე საერთოდ მაინტერესებს ამ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით გახმა როგორ იზრუნა თქვენ მეტი იცით ცხადი ამასთან დაკავშირებით. მე გეტყვით იმას რომ ძალიან კარგია როცა ინიციატივა მოდის თვითონ მუნიციპალიტეტიდან და გამგეობიდან. ჩვენ პირველი შემთხვევა არა გვაქვს. ყაზბეგის გამზირზე იყო ეგეთი ყვადაღებული წითელი ბაღი, სადაც აპირებდნენ კორპუსის მშენებლობას. მაშინ გამგეობამ გამოიჩინა ინიციატივა და გალფმა გააკეთა გალფის სკვერი. იმ ადგილას ახლა არის გალფის სკვერი, გალამაზებული, განათებული და ჩვენ მოვაწყვეტ. კი, პირდაპირ პავლოზე. მეორე შემთხვევაც ასე ვერთობლივი ნამუშევარია გამგეობის დიდობისა და ჩვენ შორის. და როცა ესეთი ინიციატივები წამოვა კომპანიამ ხარს უჭერს ყოველთვის და მოხარული ვიყავი რომ გაზასთან ერთად ამაში მივიღე მონაწილეობა არის მაღალტექნოლოგიური ნორვეგიდან ჩამოვიტანეთ საფარი სპეციალურად ეს ტექნოლოგია ითვალისწინებს რომ ცვეთა დამამკვიდრებელია და სპეციალურია გარესაფარის მოსაწყობად სპეციალურია ну ცხადია ჩვენ ყურადღებასაც მივაქცევთ დაახლოებით 1 წლის განმავლობაში მივაქცევთ ყურადღებას ჩვენი გაკეთებულია როგორ იმუშავებს და მომავალში გამოდგება თუ არა ამის გამოყენება მაგრამ ამ ტიპის პროექტები არის კიდევ კომუნიკაცია თქვენ მუდმივი კომუნიკაცია გაქვთ როგორც ადგილობრივ ასევე ფედერალურ ჩვენი სურვილია ის რომ ეს რაც შეიძლება გაპიარდეს არა იმიტომ რომ კომპანიის სახელი გაპიარდეს და რეკლამა გაკეთდეს არამედ სხვა კომპანიებაც მიიღონ მონაწილეობა და ეს არის საერთო ბენეფიტი და საერთო სარგებლობა ძალიან კმაყოფილები ვართ შეიძლება ითქვას რომ ერთადერთი საქმე რომელსაც დიდი სიამოვნებით ვაკეთებთ მთელი კოლექტივი და მთელი გუნდი ჩვენი სპორტულ კარიერაზე ხო არ ვიკითხო გამორიცხულია უბრალოდ ეს კურს კიდევ ეხამუშება 2 წლიანი დეტროიტ პისტონსის კი ბატონო გამლილი სეზონიც მცირე შეფასებაზე და ყველას საფშლება დარჩა რომ Golden State-მა ძალიან მარტივად მოიგო რეგულარული გაიარა მარტივად და ნუ ეხლა პლეი-ოფების გაიარა მარტივად მაგრამ აი შიდა სამზარეულო როგორი ხდებოდა გუნდში მაგრამ აი ალბათ ტვირთიც მეტი იყო ხო ეხლა მე ზედიზედ ორჯერ სუპერფინალისტი ასიდა ხოლმე nothing easy nothing easy შანს გარდა რომ ადვილად შაშანაც 16 თამაშობდი პლეი-ოფში nothing easy ძალიან ბევრი იმაში გამოვიყენეთ მე კიდე და ისეთი თემა იყო უკვე რომელიც ზაზაფაჩულიასგან მომდინარეობდა რომ არაფერი არ გამოდის ცხოვრებაში იოლად და ეგეც მოწოდება ერთგვარად ალბათ ესე არის ცოტა სასაცილოდ კი ჟღერს ნუ ესეთი მომენტი იყო იქ რომ მართლა ეგეთი უბედნიერესი წუთები იყო ჩემთვის და ესეთი არაბუნებრივი ხმა წამოვიდა შემგან მაგრამ თვითონ არ მიაქციო ყურადღება ტონს მიაქციო მესის და მესის მართლა ესე არის მიუხედავად იმისა რომ ჩანს ადვილი აი შაშანდელი მაგალითი 16 თამაში მოვიგეთ მთელი პლეი-ოფების განმავლობაში და მხოლოდ ერთი წავაგეთ ისეთ შემთხვევით და ადვილია და ეს ასე შემდეგ ისტორია არის მაგერთი ფრაზით ჩემი შტაბი მართლა ძალიან დიდი შრომა დაგჭირდა და აი
ტალანტი, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ტალანტი გუნდი, რაც მე მინახი, არა მარტო რაც მითამაში, რაც მე მინახია ზოგადად ტელევიზორშიც კი Steph Curry, Kevin Durant, Klay Thompson და ასე შემდეგ, ყველა აბსოლუტურად. ძალიან მაგარი მწვრთნელი, ძალიან მაგარი სისტემა აქვს და რაც თავარია ჩვენ გვესმის რა არის საჭირო მოგებისთვის. და აი ზუსტად ზღვარი, როცა უნდა ვიყოთ სერიოზულები და უნდა ვიყოთ თამაში და კონცენტრაცია, მომზადებულები და ზღვარი საკეთ, როდის უნდა ვიხუმროთ გავატაროთ ერთად და დავისვენოთ და ასე შემდეგ. აი ეს ბალანსი, აი ზღვარი აქვს ნაპოვნი ამ გუნდს, რა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. აქ დატოვე Steve Curry, Kevin Durant, მეგობრები უკვე გარემო ისეთი, რომელიც საკუთარ სახლთან ასოცირებას გიკეთებდა. რა დავინგელოდება დეტროიტში. მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია. ის ხალხს ვიფიქრე ამას გადასვლას ეგრე არ დავთანხმებულა, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა გადაწყვეტილებას მოყვება რისკი, ყველა გადაწყვეტილებას მოყვება თავის სირთულეები და მალობა ღმერთს მაქსის გამოცდილება 15 წლიანი NBA-ს გამოცდილება 5-6 გუნდი არის უკვე ჩემს კარიერაში. ასე რომ ყველა გამოწვევას ესე ხიმილით ხვდები. ჯერაც საკუთარი თავის და ასე რომ მერცული მაქვს როდის შევერთები გუნდს, ეს გუნდი შაშა პლეიფებში ვერ გავიდა, თუმცა არიან კარგი მოთამაშეები, საინტერესო მოთამაშეები, იგივე ბლეიკ გრიფინის სახით, ანდრუ დრამონდი, რომელიც ახალგაზრდა და ჭირდება ვეტერანი გუნდელი, რომელიც იგივე პოზიციაზე თამაშობს, ანუ ამ შემთხვევაში ჩემ თავს გულისხმობ და დავეხმარო თვითონ ამ მოთამაშეს და ზოგადად გუნდსაც მე შეიძლება არ ვითამაშო 20-30-40 წუთი, მაგრამ მე ალბათ აღარ უყურებ ისე თუ რამდენ ქულას გააკეთებ ან რამდენ მოხსნას გააკეთებ. ალბათ ქულის გარდა კიდე ძალიან ბევრი რაღაცა და ამ 40 წელმა ნამდვილად მასწავლა. ეს გუნდური თამაშია, 15-ვე ლიდერი ვერ გეყოლება, 15-ვე ძალიან მაგარი მოთამაშე ვერ გეყოლება. ეს არის პაზლი, რომ მოთამაშეებმა ერთმანეთს უნდა შეავსონ და ერთმანეთს გვერდში დაუდგნენ. ყველას აქვს თავის მინუსი, ყველას აქვს თავის პლუსი, მაგრამ თუ საბოლოო ჯამში 15-ვე მოთამაშე რაღაცას მოიტანს მაგიდაზე, უკვე აი რო ვიტყვენ, კარგი სუპერ გაიშლება, ხო, აი ეგეთი სიტუაცია არის. ასე რომ მიხარია ის ფაქტი კიდე რომ ძალიან მაგარი მწვრთნელი შაშან წლის აუქციო მწვრთნელი იყო ტორონტოში და გადმოვიდა დეტროიტში, ასე რომ ერთადერთი პრობლემა ის არის, რომ კალიფორნიის ამინს ძალიან შევეკვირდე, ძალიან გავნებივრდით დეტროიტში, მაგრამ ზამთარზე ფიქრი არც მივიდა. ფავორიტი ვინ არის მაინც სადო? რა თქმა უნდა, უორიორსის ჩემო ფავორიტი, სანამ ეს არის ძირითადი გირჩი. გამატება კაზენსი რომც არ დაიმატო და მართალი კაზენსი ერთი იანვრამდე ვერ ითამაშეს, მაგრამ კაზენსის გარეშეც ეს გუნდი უკვე ფავორიტი არის. ლებრონის გადასვლაც მინდა კი ხო? ლებრონის გადასვლა ძალიან სათქონო თემა არის, ზუსტად ეს მე უყურებ უფრო როგორც ბიზნეს გადაწყვეტილებას. ლოს-ანჯელესში, ჰოლივუდში და ესეთი დონის მოთამაშე, ესეთი სტატუსის მოთამაშე როგორც ლებრონ ჯეიმსია, იყო სუფთა ბიზნეს გადაწყვეტილება ჩემის აზრით. არ მგონია ლეიკერსმა მოიგოს წელს, რა თქმა უნდა წელს თუ ვერ მოიგო მომავალ წელს უკვე ლებრონ ჯეიმსი ერთი წლით უკვე ასაკში იქნება. რაც უფრო დრო გადის, უფრო გართულდება, რა თქმა უნდა, თუ სხვა ტალანტი და სხვა მაგარი მოთამაშეები არ შეაშველე, მაგრამ მე ვფიქრობ ლებრონ ჯეიმსი ლეიკერსში დაამთავრებს კარიერას, ეს გახდება მისი სახლი და მოედნის გარეთ ექნება ძალიან დიდი აქტივობა და წარმატებებს მიაღწევს. იგივე ეხლა ლაპარაკობენ კი ფილმებში გადაღება კომერციული ძალიან ბევრი ლეგენდა დადის, როცა კობი თამაშობდა, თუ მოედნის გარეთ რა შემოსავალი ქონდა და რეებს აკეთებდა, ასე რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მე პატივს ვსემ ლებრონ ჯეიმს როგორც მოთამაშეს და მოედნის გარეთ როგორც პროფესიონალს თავის კარიერაში რა გადაწყვეტილებებს ზაზამ რაც მოყვა ეხმიანება ფეხბურთის თემას, რომელიც შენი კრისტიანო რონალდოს კი რომელმაც არ მოხსნა რეკორდი იუვენტუსში გადასვლის კონტრაქტით, თუმცა თუ ჩახედავ საით კონტრაქტებს, რაც ხდება ადიდასთან, ნაიკთან და სხვა მის დამკვეთებთან, იქ გაგიხარია.
მაისურები გაყიდეს 60 მილიონს 24 საათში. 24 საათშია გაყიდული. ნუ ხა აქედან 15%-ია მხოლოდ Nike-ის ძალას ნუ დაიმედებ მეტი ამათ არაფერს. ესე ყოველთვის მე ბავშვებთან რომ მაგ ახალგაზრდათა რომ მაგ შეხვედრა ყოველთვის იმას ვამბობ, დღევანდელ რეალობაში სპორტი აღარ არის უკვე ფიზიკური მონაცემები. დღევანდელ რეალობაში სპორტი არის ინტელექტი. რა თქმა უნდა. ჯერთი რომ თამაში ძალიან სწრაფი გახდა თამაში და სწრაფ რას ნიშნავს ეს რომ სწრაფი გადაწყვეტილებები უნდა მიიღო თამაშის დროს და თუ გონება არ გიმუშავებს, მაშინ ძალიან რთულია ეს შახმატი არ არის რომ დადგე და ხა რა უნდა გავაკეთო, ამის დროს არავინ არ მოგცემს და რა თქმა უნდა მოედანზე არის მიბმული ეს მოედნის გარეთ წარმატებაც და იგივე ქცევა, იგივე აქტიობა თუ რას აკეთებ იმ გუნდისთვის, იმ გულშემატკივრისთვის, იმ ქალაქისთვის, შენი ქვეყნის ასე ძალიან საინტერესო გახდა სპორტული კარიერა. ეს უფრო რთული ჩანს და უფრო რთულია რა თქმა უნდა, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიაროს და ამიტომაც 450 NBA-ის მოთამაშე დღესდღეობით, იმიტომ ამ ყველაფერს ერთის თავად მოყრა ძალიან რთულია და ბევრს უჭირს. ხო, ეს არის ლიგა, სადაც ბევრი მოხდა, მაგრამ ბევრი ევროპიდანაც კარგი კალათბურთელი მოხდა, მაგრამ იქ უბრალოდ კარიერა ვერ განავითარეს კი არა, უკან წარმოვიდნენ, ხო? ვარსკვლავები, რომლებიც ევროპაში აქტივობას საქართველოში, შეერთებულ შტატებში ამის პარალელურად რამდენად ახერხებ ჩვენ მივყევით იგივე ჩვენი საერთო მეგობრების საშუალებითაც როცა 7 კაცამ ჩამოგაკითხა შეერთებულ შტატებში და ჩართვა ჰქონდათ ერთად სათამაშოს თემა. ანუ რამდენად ახერხებ და გრჩება ამისთვის რეალურად დრო, იმიტომ რომ გარდა ინტელექტისა, რაზეც მადლობა რომ ეს ხაზი გაუშვს ჩვენი მაყურებლისთვის, კომერციული შიგთავსის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ეს ინდუსტრია. ამის ფეხისაყოლას რამდენად ახერხებ და ასწრებ. ძალიან კარგი კითხვა არის, რადგან ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილია ის ფაქტი, რომ ვიფიქრო მომავალზე, იმიტომ რომ ვისაუბროთ NBA-ის მოთამაშის კარიერა არის 4-დან 5 წლამდე საშუალოდ. 4-დან 5 წლამდე ძალიან პრინციპში ერთი კონტრაქტი საშუალოდ. ხო გამოიყვანა, ხო? და მე მადლობელი ვარ იმისი და მადლობა მეც რომ უკვე მე-16 სეზონზე ვიმყოფ. მაგრამ იმას კარგად ხვდები რომ ოდესაც მომიწევს ნამდვილად. მეტად ჩემი მთელი ცხოვრება ვითამაშო, მაგრამ ეს აბსურდია. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იმაზე ფიქრი თუ იმ კარიერის მერე რას გააკეთებ. მე ვთვლი რომ მორჩები თამაში, მე ფიქრის დაწყობა უკვე გვიანი იქნება. აქედან მე უნდა მოემზადო, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს რომ შეჩეული ხარ ესეთ განექს, ესეთ აქტიურ ცხოვრებას, შეჩეული ხარ ადამიანი. რთულია მე სახში დაჯდე და აკეთო არაფერი, მაგრამ ეს შორს არის ჩემგან. ყოველ ზაფხულს იგივე სხვადასხვა კურსებში მონაწილეობას მიღება, განათლება, ვიყავი ჰარვარდში, ვიყავი კელოგის უნივერსიტეტში, ეს კონტაქტების დაგროვება, ზოგადად ბიზნესით შეხედვა, თქვენი ყურება, თქვენგან სწავლა, ეს ყველაფერი არის ცხოვრების ძალიან პროცესია და ეს ცხოვრების ნაწილია, ასე რომ ეს უნდა სიამოვნებდეს და ადამიანს ვფიქრობ, რომ რაც ყველაზე სიამოვნებს ის უნდა აკეთოს, მაშინ გექნება შანსი იყოს წარმატებული. ანა, ვიცი რომ კითხვა გიორგის და ხო, მე ვიდა რომ ეს შანსი მეც გამოვიყენო და სპორტზე ვერ ვაქტიურობ, მაგრამ კალფის გეგმები ვიკითხო და ამ ზაფხულს საერთოდ არ მილაპარაკე. არა და ის მეც მივყავ საქმისკენ ბაციკაძე წამიღებს უკან, მე გიორგის შევხედავ, გამახსენდება რომ პირველად არის ტიტიაში და არა, უკავშირად მოგიწევს კი. კალფის ზაფხულის გეგმები, თქვენ ტურისტული სეზონის თვითონ განსაკუთრებით აქტიურობთ და ბოლო პერიოდში მიგადევნეთ თვალი, მაინც იმ სიახლეებზე და აქციებზე, რომელიც იყო, მაგრამ მაინც კომპანია რას აპირებს ამ ზაფხულის სეზონის მიწურულამდე, ან რა შეგვიძლია დღეს შევაჯამოთ? მოდი ასე ვთქვათ, რა არის კალფის თავარი კონცეფცია, რაზეა ეს კომპანია დამყარებული, იქიდან გამომდინარეობს მე ჩვენი ზაფხულის გეგმების და იმის იქით გეგმების. ჩვენ თქვით, რომ კალფი არის კომპანია, რომელიც არ აქცევს ყურადღებას არც კონკურენტებს, არც ბაზრის კონექტურას, ჩვენ ვართ პირდაპირ ფოკუსირებული კლიენტზე და კლიენტის კმაყოფილებაზე. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არის შენი კონკურენტი, მთავარია კლიენტი იყოს კმაყოფილი. ნებისმიერი ჩვენი მარკეტ გეგმა, ბიზნეს გეგმა იქნება, განვითარება იქნება, რებრენდი იქნება, თუ რაც იქნება, ამავალი წერტილი არის კლიენტის კომფორტულობა, კლიენტის კმაყოფილება. შესაბამისად, იმის გამო რომ ზაფხულის სეზონია, იმის გამო რომ
ჩვენი კლიენტები გადაადგილებიან დასავლეთში, ზღვიდან, ქალაქში, ქალაქიდან, მთაში და ამ შემდეგ ჩვენ განსაკუთრებული დიდი ყურადღება მივაქციეთ კლიენტთა მომსახურების სერვის ტრასებზე და იქ სადაც ხდება ტურისტული მარშრუტების განვითარება. მეგერთი, მეორე ის რომ გალფის ვიზუალი იცვლება, რებრენდინგს აკეთებს კომპანია, ამას ყველა ხედავთ და უმაღლესი ხარისხის პროფესიონალები დავიქირავეთ და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი საერთაშორისო სტანდარტის ავტოგასამართის სადგურები შევქმნით. ის რომ საქართველოში მომრავლებული ავტოგასამართის სადგურები და 1000-მდე აღწევს თავის რებრენდინგი და არარებრენდირებული ეს ყველასათვის ცნობილია და შესაბამისად ჩვენს ინტერესშიც არ შედის რომ ახალი სადგურები ავაშენოთ და კიდევ უფრო გავამრავლოთ და კიდევ უფრო მოვამრავლოთ. პირიქით, ჩვენი მიზანი არის ოპტიმიზაცია, იქ სადაც გვექნება ლოკაციები, ეს იყოს მაღალი სერვისით აღჭურვილი, მაღალი ხარისხის მომსახურებით აღჭურვილი და ვიყოთ ფოკუსირებული კლიენტის კმაყოფილებაზე. Gulf Express-ი Gulf Express რას გულისხმობ? ანუ გაამართლა თუ არა ამ სერვისი? შადმოც არა. მე მგონი ახლა რატო არ უნდა გამართლებინა? ანუ რამდენი ხანია მუშაობს ან შედეგები როგორი აქვს და ანუ განვითარება თუ იგეგმება ანუ სხვაგან დამატება? ჩვენ ყველაფერი რასაც ვაკეთებთ არის ტესტირების რეჟიმში ხოლმე გავაკეთებთ ერთ AGS-ზე და შევამოწმოთ როგორ მუშაობს და შემდეგ იმის გავრცელებას ვაკეთებთ. რა თქმა უნდა, Gulf Express-ი იმუშავებს, განვითარდება, მაგის გარდა გვაქვს კიდევ ახალი სერვისები, რომელიც არის ბარათების სერვისი, გვაქვს ქულების დაგროვების სერვისი გაქვს და ამ შემდეგ, რაც შეეხება მაღაზიების განვითარების ქსელს და სერვისს, მე ვფიქრობ, რომ ყველა ლოკაციაზე ეს არ იმუშავებს, იმის გამო რომ თვითონ ქვეყნის ეკონომიკიდან და მასშტაბებიდან გამომდინარე ეს პროექტი ფოკუსირებული იქ სადაც უფრო მეტი ტურიზმი და სადაც უფრო მეტი მოძრაობა. მაგალითად, თუ ავიღებთ ისეთ AGS-ებს, რომელიც უფრო სოციალური დატვირთვის არის და უბრალოდ იქ უნდა ქონდეს და იმ რეგიონში უნდა ქონდეს, მე ვფიქრობ, რომ იქ დამატებითი ხარჯი იქნება კომპანიისათვის. ძირითადად ფლაგმან AGS-ებზე რა თქმა უნდა გვექნება, რა თქმა უნდა გავხსნით და რა თქმა უნდა განვითარდებით. ასევე მნიშვნელოვანი ახალი ტექნოლოგიების დანერგვა და შემოღება. მე ვიტყვი, რომ ჩვენ ვართ პიონერები სიახლეების დანერგვაში. პირველი შემოვიღეთ ქულების დაგროვების სისტემა, პირველი შემოვიღეთ ბარათებზე გადასვლის სისტემა, ასევე ინტერაქტივი გვაქვს ჩვენს მომხმარებელთან და შეუძლიათ მომხმარებელს შეაფასოს მესიჯის საშუალების ნებისმიერი სერვის ნებისმიერი ჩახსნა. მე ამის ანალიზს ვაკეთებთ ჩვენ და იმის მიხედვით ვაკეთებთ განვითარებას, მოტივაციას ჩვენი თანამშრომლებისას და რომელი სერვისი მუშაობს, რომელი არ მუშაობს. ერთადერთი კომპანია ვართ, რომელსაც აქვს ინტერაქტიული ურთიერთობა თავის კლიენტთან. მოგითხარ ხშირად უნდა იაროოთ. დამიჯერე. თან გიორგი დევაძე ცოტა მოუსვენარი ხასიათი რო ვიცი, მისი არც თუ შორეული ბიზნეს არსულიდან კიდე ბევრ ნოვაციებს და სიახლეებს ველი Gulf-ის ურთიერთობაში, მოდი ესე ვიტყვი, მომხმარებელთან და კლიენტებთან და დარწმუნებული ვარ, წარმატებული იქნება. რა შეიძლება გავაკეთოთ დეტროიტში ზაზა შენი ყოფნისას? როგორ უნდა გავაგრძელოთ ინტერაქცია საქმიან დილას და ზაზა ფაჩულიას შორის? საქართველოში რო იქნები, საქმეზე სასაუბროთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრ საუბრობ სპორტზე სხვა ეთერებში და ესეთ თემებზე იმედია ხშირად და იქნები. მოდი ამაზე მაინც შევთანხმდეთ. ეს ყველზეა დამაგდებოთ უმოწოდ მედი სიამოვნებით. ჩვენი ბრალი ყოფილა ამ შემთხვევაში იგივე რეჟიმში დამებრუნა პასუხი როგორც გიორგი დევაძე. მადლობა მეგობრებო მოგზაურობისთვის. სათქმელი ყველაფერი ძალიან კარგად და გასაგებად ითქვა. სულ მალე ამ საუბრის ვიდეო ვერსიას ნახავთ ჩვენს ვებზე, ასევე ნახავთ ძალიან ბევრ სიახლეს. სხვადასხვა ახალი ამბების, ეგრეთ წოდებული ნიუსების სახით, რომელიც ქართულ და ინგლისურ ენაზე გავრცელდება. მადლობა Detroit Pistons-ის კალათბურთელს, NBA-ის კალათბურთელს ზაზა ფაჩულიას, ჩვენს ავიც ყველაფერს ჩემთვის პირადად, გიორგი დევაძეს, Gulf-ის გენერალური დირექტორი, როგორც იქნა ჩვენთან ერთად სტუდიაში იყო, ზაზასაც ხშირად იაროს, რომ გიორგიმაც იქნება ხშირად იაროს და პირიქით. დასრულდა საქმიანი დილა, დროა ქალების ნარატივისა, რომელიც რამდენიმე წუთში გვანცალაღიძესთან ერთად დაიწყება და შემდგომ უკვე ესეა. და მე დაველოდოთ საქმის კურსს, რომელსაც 3 საათზე ბექა ფაციკაძე და დათო ჯალაღვანია წარმოგიდგენთ და რა თქმა უნდა შემაჯამებელი გამოშვებით ისევ ბექა დაგიბრუნდებათ საქმის კურსის ღამის ეთერში. ჩვენ ამით საქმე დილას ვასრულებთ და ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს.